მოგესალმებით, შენი პოდკასტი მე-14 ეპიზოდი. დღეს ჩემი სტუმარი არის ცენტრის ერთ-ერთი დაფუძნებელი და კიდე ბევრი რამის დამფუძნებელი, ჩემი მეგობარი ნინო ტოგონიძე. გამარჯობა ნინო. გამარჯობა ნიკა. როგორც იქნა, ერთად ვილაპარაკებთ სხვადასხვა თემებზე. პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრა ყველაფრისთვის, რაც გაგიკეთებია, რაც მე და შენ ერთმანეთი გავიცანით, იმიტომ რომ ბევრი პროექტის ჩამოტვირთვა მატერიაში უკავშირდება შენ პირად განზრახვას, მათ შორის ერთ-ერთი ამ ცენტრის და მანამდე შენთან ის პროექტის წლების განმავლობაში ერთად მუშაობდით და ვაკეთებდით ვიდეოებს, რომელმაც საბოლოო ჯამში შემდეგ უკვე გამოიწვია ამ ადგილის ჩამოტვირთვა მატერიაში და კიდევ ბევრი რაღაცისთვის, რაც ჩემთვის გისწავლებია ამ ცხოვრების გზაზე და იმ დროს, როდესაც მე ან ყანყალებდი, ან გიждდებოდი, ან ემოციურად დაუბალანსებელი ვიყავი, რომ გეჭირა ტაიმლაინი სწორად და კავშირი ჩვენი მასწავლებლებთან. მადლობა მოკლედ ამ ყველაფრისთვის და მიხარია რომ ვილაპარაკებთ დღეს ერთად ყველა თემაზე შევეხოთ და დავიწყოთ მაინც რომ მაყურებლებმა რომ კიდე უკეთ გაგიცნონ და რაღაც შენ იმიტომ რომ ამ თემებზე არ გიყვარს ხოლმე ზოგადად ლაპარაკი შენ წარსულზე და ასე შემდეგ შენ პირად ისტორიაზე მაგრამ თუ სურვილი გექნება შეგვიძლია ამასაც შევეხოთ რომ ეს ძალიან იშვიათად ეხლა რომ ბავშვები დაიბადონ ეგრევე ინტერესით ესეთ მსგავსი სულიერი თემებით და ასე შემდეგ ხო ყოველთვის რაღაც ან კრიზისი უდგას წინ გამოღვიძებას ან რაიმე ისეთი ცხოვრებისეული სიუჟეტი რომელიც უკავშირდება ამ შერყევასთან და სადაც უკვე მატერიის ესეთი მყარი საფუძვლები რყევა მე უკვე იწყება ეს რაღაცნაირად ესეთ გზა სხვა აღწერის სხვა სამყაროს აღწერის რა რომელსაც სულიერი გზა ან ასე შემდეგ. და შენთან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, მაგით რომ დავიწყოთ. დიდი მადლობა პირველ რიგში ესეთი წარდგენისთვის, მეგობრობისთვის. ჩემთვის მართლა ძალიან განსაკუთრებული ადამიანი ხარ და ჩემთვის ყველაზე ძალიან რთულ მომენტში გავიცანით ერთმანეთი და მართლა რაღაც გარდამტეხი იყო ჩვენი შეხვედრა, იმიტომ რომ ის რასაც ფაქტიურად მარტო ძალიან რთულ პერიოდს გავდიოდი და რაღაც მარტო ეგრეგორს ასე ვთქვათ მარტო ვეკაჩებოდი ჩემთვის მანდ უკვე შენ გამოჩნდი და რაღაცნაირად თითქოს გაათმაგდა ის ენერგეტიკა რასაც მე უკვე ერთად ვაკეთებდით და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რამაც მე უკვე აქ მოგვიყვანა. მანამდე ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ აღვნიშნო პირველი ჩემი შეხება იოგასთან, რომელიც 21 წლის ასაკში იყო, როდესაც მოვიწამლე ვაქცინით SS არსად არ მომიყოლია მარტო ჩემ მეგობრებმა იციან. მაშინ მოკლედ რაღაც ესეთი არასაჭირო ვაქცინა გავიკეთე და აბსოლუტურად ყველაფერზე დამეწყო ალერგია. და მაშინ რეალურად ექიმთან რომ მივდიოდი, ალერგოლოგებიც მეუბნებოდნენ, რომ რაზეცო ჩვენ რითიც უნდა გიმკურნალოთ, რაღაც იმუნოგლობულინები და რაღაცები, მაგაზეც ალერგია გაქვსო და რაღაცა ჰომეოპათთან გამაგზავნეს. მერე ჰომეოპათმა რაღაცა მომცა და ერთი კვირის განმავლობაში უნდა იწვეთო და მოკლედ იმდენად ცუდად ვიყავი, ფაქტიურად ყოველდღე ვიღვიძები და ცთავბრურო გეხვევა რა. ძალიან სერიოზული მოწამვლა გქონდა, ვერანაირ, სისხლში იყო ძალიან დიდი ალერგია რა. და მაგ დროს მახსოვს, რომ რაღაც ესეთი ინტუიციური, პირველად ჩემ ცხოვრებაში რაც მახსოვს, რომ მართლა ჩემი იმიდან მოვიდა რა, რაღაც ინტუიციური გზავნილივით, რომ უნდა ვიპოვო იოგას რაღაცა მასწავლებელი, რომ ვინმე იოგი. და მახსოვს, რომ მაშინ 09-ში დავრეკე და ვიკითხე, რომ მეთქი რაიმე არსებობს მეთქი რაღაც ესეთი ცენტრი, იმიტომ რომ მაშინ იყო 2001 წელი, რაღაც ესე.
და მოკლედ თამას თავაძესთან მოხდი ესე და მაშინ აგნიოგაზე კი და მაშინ პირველად დაიწყო ჩემ ცხოვრებაში ანუ ფაქტიურად ჩემი გზა როგორც მიდიოდა რა ანუ სერიოზული ანუ გარდატეხა პირველად მაშინ დაიწყო იმიტომ რომ პირველად შევეხე მაშინ ესეთ სულიერ პრაქტიკას და მაშინ დაიწყო პირველად ჩემ ცხოვრებაში სინქრონულობები და ეს ციფრები და ეს რაღაცები და ნუ ფაქტიურად ის გამოღვიძების პირველი მარცვლები მაინც მაქედან იყო. რამდენი წლის იყავი? 21-ის. მაგრამ ნუ მაშინ როგორ იყო იცი რომ როგორც კი უცებ კარგად გავხდი რა თქმა უნდა მე ისევ ძველ ცხოვრებას მიუბრუნდი რა. იმიტომ რომ ნუ ეხლა კი ვიცით უკვე ჩვენი ცოდნიდან გამომდინარე და ვთქვათ ასტროლოგიური ციკლებიდან გამომდინარე რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცეები წინ მქონდა გასავლელი, ამიტომ ის რაღაც კარმული რაღაც გზა უნდა გამიარა და შესაბამისად ის პერიოდი უკვე მაგრამ სულ მქონდა ეს ხელსაწყო რა, ანუ აგნიოგამ რა მომცა იცი რომ მივხვდი რომ მე შემიძლია ჩემი შინაგანი პროცესების მართვა და აღარ მეშინოდა და ანუ აი სუთავიდან პანიკური შეტევები თუ რაღაცეები რაც იმიტომ რომ რაღაცეები მან ჰორმონალური ცვლილებებიც გამოიწვია და მოკლედ მაგან ხო პანიკური ვაქცინამ გამოიწვია ხო ნუ ვაქცინამ იმუნურ სისტემას დაარტყა მე იქ აუტოიმუნური რაღაცეები და მე მაგან უკვე რაღაც ჰორმონებსაც შეეხო რა და ნუ იქ პანიკური შეტევები და რაღაცეებიც მქონდა და მახსოვს რომ აი ეს რაც მქონდა ამან იმხელა ძალა მომცა რომ მახსოვს რომ ანუ მარტოც გადავედი იმ პერიოდში მარტო ცხოვრობდი და აი ეს მახსოვს რომ ეს შიშებთან როგორ ერთ-ერთზე ვრჩებოდი რა და აი როგორ გამქონდა ვთქვათ აი ზუსტად აი ამ შინაგანი ანუ მედიტაციებით და ამ პროცესებით როგორ შემეძლო ასე ვთქვათ დაგეჭირა ხო დამეჭირა რა ის რაღაცა წონასწორობა და შინაგანი ძალა ვიგრძენი და ნუ მაგის შემდეგ ფაქტიურად სულ ჩემ ცხოვრებაში სულ იყო მედიტაციები სულ აკეთებდი სადაც არ უნდა ყოფილიყავი მე წავედი საქართველოდან სასწავლებლად და ყველა სიტუაციაში სადაც მჭირდებოდა მოკლედ ეს თან მქონდა რა ამან ესეთი მნიშვნელოვანი კვალი დატოვა ჩემ ცხოვრებაში. ნუ მეორე უკვე შემორტყმა იყო ალბათ რომ სატურნის დაბრუნება სადაც ისევ მე რაღაცნაირად მოუბრუნდი და დავიწყე იქაც რაღაცა კვლევები, მაშინ მახსოვს რაღაცა ჰოლოსინკს და რაღაცებს ვიკვლევდი, ამ ბინაურალურ რითმებს უსმენდი. ეგ იყო სადაც 2008 წელი უკვე ინგლისში ცხოვრობდი და მახსოვს რომ მაშინაც უკვე რაღაცნაირად ეს პროცესები იყო რაღაცნაირად ის რომ მაინც მქონდა რომ აი ისე იცი რა მერთვებოდა რომ მე უნდა დავუბრუნდე საქართველოში რომ მე ტყუილად არ დავიბადე სადაც დავიბადე და ძალიან დიდი აი ეს რაღაცნაირი ის მქონდა რა ძახილი მქონდა ხო რომ მიუხედავად იმისა, რომ ფაქტიურად ყველაფერი მქონდა ის, რაც ვთქვათ, ადამიანს შეიძლება ჭირდებოდეს ბედნიერებისთვის, მაინც ეს მუდმივი დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება მქონდა და ეს რაღაც, რომ მე იქ რაღაც მაქვს გასაკეთებელი და ვერ ვისვენებდი მოკლედ და საბოლოო ჯამში დავბრუნდი და ეგ მომენტი იყო, რომ რაღაც ნუ მაშინ უფრო დაღმავალი თევზი ვარ და ჩემ თავს გამოვხატავდი უფრო ანუ ხელოვნების სფეროში რა და ნუ შედარებით ხა რაღაცები იყო უფრო დაბალგამოვლინებაშიც თქვათ მაგრამ უფრო საკმაოდ ბევრი პროექტი გაკეთებული საქართველოში ნუ მათ შორის კლუბი ხიდი არის ერთ-ერთი ხიდის დამფუძნებელი ხარ ერთ-ერთი ნუ ესეც არსად არ გითქვია აქ ვიძახი მე ხლა პირველად და ანუ ეგეც შენი დაღმავალი თევზის პროგრამა იყო რა როგორც ესე რომ დაუკვირდეთ ისე ვთქვათ ხო ანუ პირდაპირ გამოვლინება იყო მაგის ანუ ეცვლი ცნობიერება ოღონდ უფრო სხვა გამოხატულებაში რა და ანუ ამ ხელა ზოგადად შენთან ურთიერთობისას
ეს ენერგეტიკა შენ საზგრძნობდი მე ყოველთვის რა დიდ ენერგეტიკას იცი შენ ეს რაც გაგვივლია ერთად რა და იმდენად დიდ ენერგიას გრძნობდი ხოლმე რომ აი არა ადამიანურ ენერგიას გრძნობდი რა ცოტა რადიაციასავით რა მართლა რადიაცია შემიძლია დავარქვა ამას და რაღაც ეს მახსოვს ხოლმე რომ მიუხედავად იმისა რომ მეც პრაქტიკოსი ვიყავი მაგრამ საკმაოდ მძიმე რაღაცები მქონდა გავლილი და იმედგაცრუებები და ენერგეტიკულად არ ვიყავი ესეთ კარგ მდგომარეობაში ანუ ეს შენი კონტრასტი იმდენად დიდი იყო შენთან ურთიერთობისას რომ მინდოდა ხოლმე რომ რაღაც პონჯი გავქცეულიყავი ანუ რაღაცა პროცესები იღძრებოდა ჩემში რა ანუ და ზოგადად მე აიგეთ ანუ ადამიანთან როცა მაღალი ენერგეტიკა აქვს შენც იცი ხა ეს რომ შეიძლება რაღაცები მოგელანდოს იმაზე რომ აი ის რაღაცას ცუდად გიყურებს ან რამე ცუდად გითხრა შენზეც მე ბევრ სხვას ქონია კიდე რომ დაუკვირდე რა ცენტრშიც ისეც აგეთ რაღაც მოლანდებები რომ აი ეს რაღაცას იმას ჩემთვის რაღაცა ისე მითხრა და ის იგულისხმა და რაღაცა რა ანუ ყოველთვის როცა ეს კონტრასტი იყო საოცრება რა ესე რომ თქვათ რა ჩემთვის რომ და მე დაკვირვება ამაზე იმიტომ რეფლექსიას უმქონდა რომ რატომ ემართება ეგეთი რაღაცა რა რომ მაგრამ მე მივხვდი ეს რომ ანუ აი რადიან ადამიანს რომელსაც გამოსხივება აქვს დიდი გამოსხივება აქვს იმასთან ურთიერთობაში რომ შედიხარ იმის პატარა გადაცდომაც ანუ ბუზი შეიძლება სპილოთ მოგეჩვენოს რა და ეგ იყო ხოლმე ესეთი აი ჩემი დაკვირვება შენთან ურთიერთობისას რა მე შენ რაც მირჩია ტიბეტელების რაღაცა ამან მე კიდე ისე გამასწორა რა ამომქაჩა ესე ვთქვათ ამ იმაში რა მაგრამ ნუ ეს დაკვირვება სუგრძელდება ეხლაც რა და აი ამ ხელა ენერგეტიკა რო ქონდა ეს ენერგეტიკა რაც გაქვს ზოგადად და ეს ანუ ეს არის ნამუშევარი შენი პრაქტიკების შენ როგორ თუ აი იქაც უკვე დაბალგამოვლინებებში სადაც თქვათ აი ხიდი რო ავიღოთ ან რაღაც ეს რა იქაც გრძნობდი ამ დასხი ანუ ამ გრძნობდი ამ შენ ენერგიას და თუ გრძნობდი მაშინ ანუ აი როგორ ხდებოდა სამყაროს ურთიერთობა შენთან აი რაღაც პერიოდი მაინც ხო დაგჭირდა რომ სულიერ უფრო მაღალ ოქტავაში გამოგევლინა თევზის ესა და აი ეს როგორ მოხდა ტრანზიშენი ესე ვთქვათ რა და ხო დაბალი თევზების და დამავალი კვანძის დაბალი გამოვლინებიდან ეს მაღალ გამოვლინებამდე იმიტომ საინტერესო იქნება ჩემი აზრით ამ გისაღწევ იცი რა ალბათ ხო გაუცნობიერებლად სულ ეგ იყო რა იმიტომ რომ სულ რატომღაც მეძახდნენ რომ ძალიან ისეთი იღბლიანი ბავშვი არისო და ვითომ რაც უნდა ნინოს აი ესე რაღაცნაირად სრულდება მაინც მოხდება ხო ხო მაგრამ მე უკვე რა რომ გავაცნობიერე და მე უკვე ჩემი რუკა შევისწავლე და ზოგადად ჩემი თავი შევისწავლე მე მივხვდი რომ ესე იღბლიანი ადამიანები ზოგადად არ არსებობენ ესე რა იმიტომ რომ ეს რაც ადამიანს აქვს რა ეს ნამუშევარია რა და ესე უბრალოდ ჩვენ რო რაღაცნაირად ხედავთ ძალიან ვიწრო ჭრილში რაღაცებს გქონია რომ რაღაცა აი ამ მოცემულობაში აი თქვათ ამას უმართლებს ამას არ უმართლებს და აი ძალიან რა ერთ რაღაცა ანუ ფართო სურათს ესე ვერ ხედავ თქვათ სხვადასხვა ინკარნაციების და ნუ რა თქმა უნდა ეს ცოდნა თუ არ გვაქვს თქვათ ასტროლოგიური და ასე შემდეგ რთულია ამის ის რა მაგრამ ზოგადად აი ეს მანიფესტაციის უნარი სულ რაც შენ გაგზავნ ძლიერად ხო ანუ ისედაც მიწის გრანდსტრინი მაქვს რა და ну რა თქმა უნდა ესეც რაღაც სუპერ ძალაა რა თვითონ რუკაში როცა არის ესეთი გრანტრინი რა სხვადასხვა სტიქიებში არის შენც იცი ეს და ну მოკლედ ესე იყო მაგრამ რა თქმა უნდა დაბალ გამოვლინებებში და ну შესაბამისად რაღაც იმ პროცესებში ეს მე გაცნობიერებული არ მქონდა და რაღაცნაირად მაინც კარმული ქარები მიმაქანებდა როგორც შენ იცი ხოლმე და შესაბამისად ეს ძალიან დიდი პროექტი რო გამოვავლინეთ მართლა ისეთი რაღაც გამოვავლინეთ არ იყო ადვილი რა მართლა ძალიან რთული იყო იმდენი რაღაც წინააღმდეგობები იყო ეგ რომელზე იძა ხიდზე ხო ეს იყო 2015 წელში ვიყიდეთ ეს და ნუ 2016-ში გავხსენით მაგრამ ისეთი აი მართლა ისეთი რაღაცები გავიარეთ რომ აი მე რო დაფიქრდები რომ აი რანაირად თუ რაღაც რა მაგრამ ნუ ესე თუ იყო ანუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც იყო ჩემ ცხოვრებაში იმიტომ რომ ფაქტიურად ხიდი იყო ჩემ ცხოვრებაში მართლა სიმბოლურია რაც ქვია იმიტომ რომ ჩემ
ანუ ფაქტიურად ხიდი იყო ჩემი ხიდი უკვე მაღალ ცნობიერებასთან რა, იმიტომ რომ მაგის გავლით მოხდა ყველაფერი რა. და აი ზუსტად ეს გამოთქმა რო არის რა, რომ თუ ბოლომდე არ ჩახვედი სიბნელეში, რომ შენ სინათლეს ვერ დაინახავ, ეს არის ძალიან არ არის უბრალოდ რაღაც ხატოვანი გამოთქმა, პირდაპირი მნიშვნელობა აქვს ამას რა და აი ბოლომდე სადაც შენ უნდა შეხვდე, ასე ვთქვათ რა, ბოლომდე შენს ჭრილოვან მხარეს და ნუ ეხა იქ დეტალებში არ ჩავალ, ანუ ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაც აი განცდა ეს რომ მქონდა რომ აი რაღაც უნდა გავაკეთო, უფრო სახელოვნებო სივრცეთ ხედავდი ხიც და აი ჩემი მხარე უფრო ეგ იყო რომ რაღაც მინდოდა რომ აი რაღაც თანამედროვე ხელოვნების რაღაც ცენტრივით ყოფილიყო რა და თამუნესა ეს უფრო ტექნო მუსიკის სიყვარული და რაღაც და ეს ერთად ესე რომ გავაერთიანეთ, ხო, ნუ ესეთი რაღაც გამოვიდა და მგონია რომ ძალიან დიდ როლს თამაშობს ეს სივრცეც ადამიანების ცნობიერების განვითარებაში რაღაც მნიშვნელოვანი საფეხურია მოკლედ რა, იმიტომ რომ ისიც როგორც რაღაც აი ეს შამანური პრაქტიკა, ანუ თუ ესე შეხედავ რა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველაფერი შეიძლება ამ სამყაროში, ანუ ყველაფერს შეგიძლია გამოუნახო ხო, მეორე მხარე რა და შენ ხარ ალქიმიკოსი და შენ უნდა შეაზავო ყველაფერი და საწამლავიდან იღებენ წამალს, ხო და ანუ ეს დოზები და ეს ყველაფერი შენ უნდა ასე ვთქვათ ისე შეარჩიო, რომ შენთვის რაღაც ელექსირი მოიმზადო, ხო, ცხოვრების და მაგრამ ძალიან რთულია, იმიტომ რომ იმ სამყაროში სიარული არის დანის წვერზე სიარული. ხო. მართლა, იმიტომ რომ ძალიან რთულია და ფაქტიურად ხო, ანუ მე რასაც ვხედავ იქიდან ჩემი გამოსვლა არის არ ვიცი, ჩემთვის პირადად ძალიან დიდი სასწაულია მართლა. ნუ რავი, მაგაზე ეხა ჩემ მიუხედავად იმისა, რომ მე როდესაც ეს კულტურა გაიფურჩნა საქართველოში სხვა შიდანგანი პროცესებით ვიყავი დაკავებული და მე ხა დიდი გამოცდილება მან და არა მაქვს, უფრო მერე დავინტერესდი საკმაოდ დიდ ასაკში მაგით რა, მაგრამ ანუ ადამიანებს ჭირდებათ რიტუალი, ანუ რიტუალური პრაქტიკები, ეს ხო, იმიტომ რომ საუკუნეების განმავლობაში ეს პრაქტიკები, ეს ჩვეულებრივი ცხოვრების ნაწილი იყო და იმ რიტუალური პრაქტიკის დაკმაყოფილებას იღებ ცეკვით მით უმეტეს და შეცვლილ ცნობიერებაში იღებენ ხალხი ამ კლუბებში, ხო? მაგრამ ეს რავი, მე მგონი ყველამ უნდა მიხვდეს, რომ არის მართლა დანის პირზე სიარული, იმიტომ რომ ეს არის აი ძალიან ისეთი, რა ვიცი, ანუ ძალიან ძლიერი, სერიოზული, რიტუალური რაღაც ადგილი, რომელიც ადამიანს მოთხოვნილებაც აქვს, რომელსაც აქვს თავისი კაი მხარე, იმიტომ რომ იქ შეიძლება დაიცალო რაღაც ერთიანობის განცდანა, ხო, სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანები ერთად ცეკვავენ და რაღაცა ერთი გამოცდილება აქვს, ესეც კონდეს, მაგრამ მეორე ნაწილია, რომ იმ, ესე ვთქვათ, ჩაჭერაში, რაც იქ არის, შეიძლება ძალიან ისე დაამთავრო ყველაფერი და ეგრეც ხდება ხოლმე რა და ნუ ეს რაღაც ჩემთვის ან ნუ პირადი პასუხისგებლობაც არის რა, ეხლა რასაკეთებ, უნდა გაცნობიერებული ქონდეს, ამაზე ლაპარაკიც უნდა იყოს ჩემი აზრით რა, რომ ესეთი რაღაცები ხდება რა და შენ ეხლა როდესაც აი მანდ მაგ ეხლა იცი ყველაფერი ეგ როგორც მუშაობს და რაც ხდებოდა მან და რაც ხდება. ანუ აი ეს და ძალიან მომხიბვლელი არის, როდესაც აი თქვათ ამ ერთიანობას მიეკუთვნები თქვათ რა და საკოთა ილუზიებით ცოტა რომ ერთიანობის განძ რაღაც ილუზორული ისიც ნეპტუნის ხო დაკრავს ამ. მე-11 სახლია იქაც დაბალი გამოვლინება. ხო, მე-11 სახლის დაბალი გამოვლინება და ნეპტუნის გამოვლინება შეცვლილი ცნობიერებისგან და ეს ერთიანობის განცდის სიმულაცია და ილუზია, ხო? ანუ ეს აი ჯერ აი მაგას როგორ აღიქვავ შენ ეგ მითხარი რა ამ ერთი აი იქაურ ერთიანო რა არის მომხიბვლელი კლუბში შენი აზრით? ხო, რა თქმა უნდა, გეთანხმები, რომ ძალიან მნიშვნელოვანია განათლება რა. იმიტომ რომ როდესაც ესეთი დონის რიტუალებს ეხები, ესეთი დონის თქვათ რაღაცა თქვათ ნარკოტიკულ საშუალებებს თუ სხვადასხვა რაღაცა შეცვლილი ცნობიერების მდგომარეობაში შედიხარ,
ძალიან დიდი სხეულები უნდა კონდეს ბალანსში რა. როდესაც თქვა ენერგეტიკულ სხეულს ხსნით რა, იხსნება ჩვენი ჩაკრები და თუნდაც მარტო ალკოჰოლიც რო კონდეს, ან მარტო მოსაწევიც მიღებული. იქ უკვე ძალიან დიდი რაღაც პროცესები იწყება რა და შენ თუ მენტალური სხეული და ემოციური სხეულიც ბალანსში არ არის, თანაბრად არ არის განვითარებული. იქ უკვე ძალიან სერიოზული საშიშროებაა დაზიანების რა და ეს ამას ძალიან ისე მინდა მკაფიოდ გაუსვა ხაზი, იმიტომ რომ რას ნიშნავს ხო, რომ შენ უნდა იცოდე თქვათ, ემოციური სხეულის დამუშავება რას ნიშნავს, ხო, რომ შენ ჭრდილზე ნამუშევარი უნდა გქონდეს, ემოციური სხეული ზოგადად უნდა იცოდე რას ნიშნავს. და როდესაც ჩაკრები იხსნება, იქ რა პროცესები მიდის, მენტალურად, ეს ცოდნა უნდა გაგაჩნდეს, ხო, რომ იქ რო რაღაცები ხდება, მერე ეს ამის გადახარშვა შეგეწყვან, ძლიერი მენტალი უნდა გქონდეს და ძირითადად ეხლა უმეტესობას, ხო, თქვათ, არ არის ეს ცოდნა ხელმისაწვდომი და ჩემ პერიოდში მე როცა ვიყავი იქ და ვიყავი ამ ყველაფრის ნაწილი, ეს ცოდნა რა თქმა უნდა არ მქონდა. ძალიან ზედაპირულად რა, ძალიან ზედაპირულად. და უფრო ხო, გაუცნობიერებლად და უფრო რაღაც გართობის მომენტი აქვს და რა თქმა უნდა, მე თვითონ მე-11 სახლის მთვარე ვარ და ეს ერთიანობა და ეს გუნდური რაღაც ყოველთვის ჩემი იყო და ძალიან ნიშნულოვანი იყო ჩემთვის რაღაცა იდეის გარშემო გაერთიანება და რაღაცა და ყოველთვის ეგ ქონდა რომ რაღაც სამყაროს უკეთესობისკენ შეცვლის რაღაცა ეს მუხტი რა ჩემში იყო სულ ეგ და რა თქმა უნდა ის რაღაც ძალიან ნიშნულოვანი იყო მაგრამ ეხლა მან იქ მე თვითონ იმხელა ენერგეტიკული ძალისხმევა ჩავდე იმაში სანამ გაიხსნებოდა რა ფაქტიურად რომ 2016-ში უკვე ივნისში რო გავხსენით ძალიან მალევე უკვე მე თვითონ ისეთი პროცესები დამეწყო რომ მანდ იყო ძალიან ჩემი ესეთი ძალიან რადიკალურად ცვლილება ჩემი ცნობიერებაში რა იმიტომ რომ ხო არის რაღაც რომ ორი ტიპის ევოლუციას განიცდის რა თქვათ ევოლუციურ ასტროლოგიაში წესი არა რომ თქვათ არის რომ რაღაცები რაღაც ჰარმონიულად მიდის და ნელ-ნელა ვითარებ რაღაც და არის რომ ისეთი უცებ ბრუტალურად რადიკალურად რაღაცა ყდება და იცვლება რა და ჩემ შემთხვევაში ძალიან ისეთი უცაბედი ის იყო რა გარდატეხა ჩემში და უცებ გავაცნობიერე რომ ყველაფერი ეს მე რაც თქვათ რასაც ჩემ თვლიდი რომ ბოლომდე რაღაც ჩემი იყო მივხვდი რომ ეს ყველაფერი იყო ნამდვილ ჩემ თავთან არაფერი საერთო არ ქონდა რა და ეგ იყო ჩემთვის ყველაზე დიდი შოკი მანდ ძალიან დიდი ეგოს გრევა ფაქტიურად მაშინ დაიწყო ჩემთვის რა მაგიდან ეს დამავალი თევზების ნეპტუნის და ვალიდამოვლინების ეს შიფტი მაქედან დაიწყო კი 2016 წელს იყო ეგ ძალიან ისეთი ძალიან რადიკალური გაცნობიერება იმის რომ ეს ეხა რაც შევქმენით ეს რაც არის ეს მე არ ვარ ხო მესმის და ეს ამას მე არ უნდა ვემსახურო და როგორია წარმოიდგინე რომ ამხელა თქვათ რაღაცის ნაწილი ხარ ამხელამდელი ენერგია ჩადე ამხელა ის და უცებ თელი შინაგანად ბოლომდე წინააღმდეგობაში ხარ რა რომ არა ეს არ არის შენი და ძალიან რთული ზუსტად მანდ მოხდა ამ ორმა დაპირისპირებამ ფაქტიურად ძალიან დიდი პროცესები ჩართო ხო ძალიან რთული იქნებოდა იმიტომ რომ მიკუთვნილების განცდა ხო გიჩნდება კიდე ეგრეგორზე რა ჯგუფზე მით უმეტეს მე-11 სახლის მთვარე კომფორტის ზონა არის სამეგობრო წრე და იდეები რომელიც თან მე-11 სახლი ტექნოისიცა მერწყული სახლია და ხო ელექტრონული მუსიკაც მერწყულის მუსიკა არის და იქ ჯგუფთან ერთად საერთო საქმე რაღაც სოციუმთან ერთად და ეს ხო მთვარის მიჯაჭულობას იწვევს რა ემოციურ დონეზე და მაგ ეს განცნობიერება რომ ეს შენი არ არის და იქიდან ერთ-ერთი კიდე ჩემი პატივისცემა და დაფასება შენიც მანდ იყო რო გავაცნობიერე რომ ადამიანებს
ძალიან ტოქსიკური ურთიერთობები აქვთ მეგობრებთან და ასე შემდეგ რა, მაგრამ იციან უნდა გამოიყვან, მაგრამ ის გამოყოფაც უჭირთ რა და შენ როცა ესე თათ იქთან ეგოს ბუსტიც არის ეს ხო, ანუ იქ რა ესე თქვა რა და ეს ყველაფერი და იქ მოგწონს იქ ყოფნა და რაღაც და მე მოდიხარ და მარტო რჩები, ანუ ეს მარტო დარჩენა, ეს ფსიქოლოგიური სიკვდილი არის რა. ანუ და ეს გამოყოფა საკმაოდ რთული იქნებოდა რა თქმა უნდა რა და აი მაგ დროს როდესაც ეს მოხდა, როცა უკვე ჯგუფის ნაწილი აღარ ახარ და მარტო რჩები სახში, შენი მეგობრები იქ ერთობიან შენივე გაკეთებულ სივრცეში. ანუ აი რამ იმდენის წლებიდან ერთი თვე და ორი თვე არ იყავი, ხო? ანუ რაღაც გაგრძელდა საკმაოდ ის პერიოდი და აი რა იყო ის ღერძი, რამაც შეგანა ის შენი საკუთარი ხმის ეს მოსმენა აი რა მოგცა ძალა რომ კიდევ გაგიგრძელებინა ამ ხმის მოსმენა და არ გადასულიყავი აი ცოტა სხვის ნაკადებში ესე ვთქვა და სხვის ტაიმლაინებზე და შეგენარჩუნებინა შენი ღერძი ანუ აი რა მოგცა მაგის ძალა ხო ძალიან მართლა ურთულესია ანუ იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ფაქტიურად ჯერ კიდევ რომ ყველა ანუ აბსოლუტურად ყველა შენიანი იქ არის და რო გირეკავენ თავიდან ყველა მირეკავდა რა შვები არ მოდიხარ ხსნა სანამ ანუ იქამდე მივედი რომ ყველა მიხვდა რომ მე აღარ ანუ საერთოდ სხვაგან ვარ და აღარ შემომთავაზონ მაგასაც ძალიან დიდი დრო დაჭირდა და ეს რაღაცნაირად ეს მომენტიც რა რო აი თითქოს რაღაცა ეს სიმყარე რო ეს დაიჭირო მაგაში ძალიან დიდი ძალის მე ვამჭირდებოდა ნუ ფაქტიურად მან დიწრთობოდა ჩემი სული რა აი თითქოს თან აბსოლუტურად მარტო იყავი აბსოლუტურად მარტო ჩემი თანამოაზრე არავინ არ ყავდა რა და სულ ამბობდი რომ რაღაცა თანამედროვე კეივში ვარ მეთქი რაღაცა აი თითქოს ბერივით ცხოვრობდი რაღაც პერიოდი თითქოს არა ბერივით ანუ ხო რა ეგ იყო რომ აი ყველაფერი დავშალე ფაქტიურად ჩემი ის რაც იყო და იდენტობა აბსოლუტურად ხო იმიტომ რომ ეს ყველაფერი თავიდან ანუ დავიწყე ჩასვლა ну სტელიუმი ქალწული ვარ და ქალწულურად აი ეს ყველაფერი დაიშალა და ეს ყველაფერი დავშალე დავიწყე აი ამ ყველაფრის თავიდან გამოძიება რომ რა არის რა ხდება აი ეს რეალურად აი ეს გამოღვიძება რაც იყო და ამ ხელა ის დავინახე რა როგორ გითხრა რა ნუ ფაქტიურად ჩემი შეწეპებული რაღაცა პერსონა დავინახე და აი ეს ნამდვილი რაც იყო ამან მომცა ეს ძალა რომ რაღაცნაირად დამეწყო კვლევა რომ რეალურად რა არის საერთოდ როგორ არის მოწყობილი სამყარო რა და აი ეს რაღაცნაირი უდიდესი ანუ აი ის ძალა რასაც ვამბობდით რა რასაც თქვათ შეიძლება სულ მქონოდა მანდ უკვე გაცოცხლდა ხო მესმის და მანდ უკვე ეს ენერგეტიკულად ეს ცოცხალი ძალა გახდა და ის რაღაცა ის კი აღარ იყო რაღაცა მიყრუებული რაღაცა ხმა რომელსაც ან უსმენ ან არ უსმენ იქ უკვე მაგის წინაშე იდეკ მაგის წინ აი მანდ უკვე აი მანდ ვიყავი თითქოს უძლური ამ ხმის წინაშე რა რომ ეს იყო რაღაცნაირად თითქოს ჩემთვის იყო ანუ ხო რა ალბათ ან სიკვდილი ან შეიცვლები ხო რაღაც ეგეთი ხო ზუსტად ეგეთი იყო კი ნუ ფაქტიურად ის მე ის ასპექტები ყველაფერი რაც როგორც მე უკვე ეს ყველაფერი ხო გავიაზრე განვიხილე და თქვა როგორ მოხდა რა აი ტრანზიტულ ჭრილში და ასტროლოგიურ ჭრილში ნუ ყველანაირად ეგოს სიკვდილის ის იყო რა ნუ პლუტონის მთვარის შეერთება და აი ეს ტაუ კვადრატი რაც მქონდა რა ის გააქტიურა ნუ ძალიან საინტერესო პროცესი იყო აი ეხლა რო უყურებ არის აი ჩემთვის არის ზოგადად ეხა სამყარო ჩემთვის არის მართლა იმდენად საოცარი და ყოველდღე არ მაქვს აი არ მბეზრდება არასდროს ახტაცების შეგრძნა აი ხო იცი შეიძლება რაღაცა ცოტა იმას ქნას რა ცოტა გაუვიდეს ხო ეს თქვა ერთი და თითქოს რაღაცა მიხვდი რაღაცას გაიარე და მე აღარ მოაქვს შენთვის შეიძლება აღთოვანება მაგრამ მეჯიკი ხო მაგრამ არა იმიტომ რომ აი უფრო მეტი რაც უფრო მეტად ღრმად შევდივარ ამ ცოდნაში რაც უფრო მეტად ხედავ ამ რაღაცას ხვდები რომ რა საოცარია უნივერსალური გონი რომ აი რების რა შეიძლება რომ აი
სულ ეძახდი ხოლმე რომ რაღაცა ის ღვთაებრივი რაღაცა დრამა იყო რა ეს ცხოვრება რომელსაც დავიწყე უკვე ამ გვერდიდან ახქმა რომ აი ეს დრამა როგორ დადგა ხო რომ აი რაღაცა ეს სპექტაკლივით რა რაღაცა ნუ ასტროლოგი რო ხარ და ნუ მაშინ ახლა შეიძლება არ იყავი მაგრამ დაინტერესებული რო იყავი ამ ყველაფრით და ეს გაძლევს რა მაგის საშუალებას ზუსტად რომ ცხოვრება აღიქვა რომ ყველაფერი ღვთაებრივ გეომეტრიას ექვემდებარება და რუკაშიც რუკა ზოგადად ასტროლოგია მაგაზე მეტყოლებს და ეს მეჯიკი როგორ იძერწება ანუ ამის დაკვირვება ძალიან მაგარია და ეს ახლა შენ ეს რასაც ყვები ეგ არის ზუსტად მეორე დაბადება რა არის ახლა სულის ბნელი ღამე საერთოდ რომ რაც ქრისტიანობაში რაც არის სულის ბნელი ღამე რომ რასაც რისიც აბსოლუტურად ყველას ეშინია ალბათ ხო რომ მარტო დარჩეს გამოიყოს რაღაცა ინდივიდუალიზაციის პროცესი რა ესე ვთქვა კი ძალიან ანუ თან ძალიან ბევრი შიშები ანუ ძალიან ბევრი რაღაცა ამოდის რა რომელიც ესე თან ძალიან სწრაფდება კარმა რაღაცა აი უცებ როდესაც ეს ენერგეტიკულად ძალიან ენერგეტიკა იწევს შენი რა ძალიან მაღლა სწრაფდება მოვლენები სწრაფდება კარმა და აი უცებ ძალიან ბევრი რაღაც ხდება და აუცილებლად აი ერთადერთი რა მქონდა იცი რომ აი მივხვდი რომ ცოდნა მიშველის მე აქედან გამოსვლაში რა და ანუ არარეალური იმის რა ქვია ანუ ოდენობის რაღაც ცოდნას ვიღებდი ვკითხულობდი ყველა მხრიდან თითქოს აი მართლა აი რაღაცა ძალიან სიბნელეში რომ მოხდე და რო ცდილობ რომ აი ამ პატარა ხო რაღაც რომ ამ ცოდნით გაანათო რაღაც რა ხო შეიმეცნეთ ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ თქვენ როგორც არის ნათქვამი ანუ აი ახლა ვინც გადის ადამიანები ზუსტად მაგ პროცესს ახლა რაც შენ გაიარე რა აი რასაც ყვები თორე როგორც ვიძახი ხოლმე არაერთხელ ან ძალის ისტორიები ეს არის ესეც ძალის ისტორია იმიტომ რომ პირად ცოცხალი ისტორია არის ეს არ არის რაღაც გამოგონილი ან წაკითხული ან ამიტომ ნებისმიერ შენ სიტყვას ექნება ფასი და ძალა აქ არის ადამიანები რომლებიც ეხლა გადიან ამ პროცესს და შენც ახლა ასტროლოგიური კონსულტაციების დროს ხვდები ესეთ ხალხს რომელიც გამოღვიძების პირას არიან პროცესში არიან და კიდე მომავალშიც რაც უამრავი ადამიანი კიდე წინელოდება რომ გაიაროს ეს ყველაფერი რადგან ესე ასტრაფებულია ყველაფერი ანუ შენი პირადი გამოცდილებიდან რა რჩევას მიცემდი როცა აი ძველი სამყარო მისი მიკუთვნილება და იდენტობა ინგრევა და ახალი ჯერ არ არის ფორმირებული ესე ვთქვათ რა ეს ახალი სულის ოჯახი არ არის გამოჩენილი აი მაგ დროს რა უნდა გააკეთოს ადამიანს ხო ძალიან კარგი კითხვა იმიტომ რომ აი მაგ პერიოდში ყველაზე დიდ მარტოობასად რო განიცდი ყველაზე რთული პერიოდია რა და ანუ შეუპოვრობა რა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თვისება რაც შეიძლება განავითარო მაგ პროცესში არის რომ არ დანებდე იმიტომ რომ იცოდე რომ ამ ყველაფერს ჭირდება დრო და პროცესი რა და ანუ სუმაგას ვამბობდი რომ აი შენ შექმენი შენ გააკეთე ის ბოლომდე რაც შენ ხარ ნამდვილი ხარ და ვინც მერე შენიანები არიან ამას დაინახავენ შენ გამოჩნდება იმიტომ რომ ხო ანუ როგორ არის იცი რომ აი ის მომენტი იყო რომ ანუ შენიანები ვერ გიცნობენ თუ შენ ნამდვილი არ ხარ ხო და ეს ყველაფერი რაღაც ის შენ რო ანუ შენი ახალი თავი რო შექმნა და ეს ამას პროცესია ეს დრო ჭირდება და უბრალოდ მართლა ანუ ჩემ თავს მუდმივად ვესაუბრებოდი და რაღაცა ის ჩემ შინაგან ბავშვს რომ მე ვარ შენთან რა და აი თითქოს რაღაცნაირად ჩემ თავთან დავიწყე აბსოლუტურად სხვანაირი ანუ ურთიერთობა რაღაცნაირი მეგობრობა რომ მე თვითონ ანუ გავხდი ჩემი თავის მეგობარი და პატრონი ასე ვთქვათ რა და იმ რაღაც ჩემი შინაგანი ბავშვის პატრონი რომ ის რაც იყო რა აი რაღაცნაირი არა ისეთი რწმენა მქონდა რა რომ ვიცოდი რომ მე თუ ნამდვილი გავხდები როგორიც ვარ მე ის ადამიანები მიპოვიან რა და ხო და ეს რაღაცნაირად ეს მინდა რომ ყველას მართლა ურჩიო გულწრფელად რომ თუ კი ეხლა ვინმე მარტო გრძნობს თავს და ეხლა ესეთ რთულ პროცესებს გადიხართ ეს არის დროებითი რა და არ უნდა დანებდე ამ პროცესს და არ უნდა
იმიტომ რომ მარტივი გზა ანუ ყოველთვის იქვე არის რა. კი. ანუ გადაცდენა ყოველთვის და აი ის რაღაცა ეს შეუპოვრობა, რასაც ვამბობ რა, რომ აი ეს უნდა განვავითაროთ, რა თქმა უნდა, ხა ამ პროცესებში მე ძალიან მეხმარებოდა გარდაცოდნის და ეს თვით შემეცნების მედიტაციური პრაქტიკები და ასე შემდეგ რა, რომელიც რაღაცნაირად ამ შინაგან სიმშვიდეს ბალანსს გინარჩუნებს და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრაქტიკები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაც ამ გზაზე. ხო. და თვითონ ხო შიშიც როგორ ის არის, იმიტომ მაგ დროს რამხელა შიში არის რა, ჯერ ისე გიჟის შიში არის ალბათ. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შიში, რაც მაგ დროს არის აი ტრანზიშენის დროს, სანამ ახალ ტაიმლაინზე გადახვალ და გამოძერ წავ შენ თავს მაღალ გამოვლინებაში, რომ როგორ ჩენი ძახი, რომ ანუ რეზონანსის პრინციპით აღმოგაჩინონ შენებმა, ესე ვთქვათ რა. შენ თუ არ შეიცვალე რანაირად თუ ისევ იქ ახარ, შეიძლება ისევ სხვა ადამიანები შეგხვდნენ შენის, ისინიც იმ გამოვლინებაში იყვნენ რა, ესე ვთქვათ, დავალ გამოვლინებაში საკუთარი თავის და ვერც იცნოთ ერთმანეთი, ესე ვთქვათ, რომ იცნოთ ხო უნდა იყოს ეს ისე და აი მაგ თვითონ ეს პერიოდი რამდენი ხანი გაგრძელდა შენ შემთხვევაში? აი ეს გარდასვლის პერიოდი, როდესაც ძველი სამყარო თითქოს უკვე აღარ იყო, ეს ახალის არ ჩანს და აი ეს ტრანზიშენის პერიოდი რამდენი ხანი? 4 წელი გაგრძელდა სადღაც ესე რა. 4-5 წელი. ნუ ფაქტურად მე ეს უკვე ეს პროექტი რო დავიწყე შენის პლატფორმა ზოგადად აი ეგეც ძალიან ის იყო რომ რამხელა იმპულსი იყო იცი შინაგანად რომ ნინო უნდა გააზიარო ჯერ თავიდან ის მქონდა რომ აი გიორგი ერთი ჩემი ფსიქოლოგი იყო ვისთანაც ესე ხვდებოდით ხოლმე და ვსაუბრობდით რა ერთადერთი გიორგისთან შემეძლო გამეზიარებინა ზოგადად მსგავსი თემები საერთოდ ხო რომ რაც ხდებოდა ჩემ თავს რა იმიტომ რომ იმდენად უცნაური რაღაცეები ხდებოდა ჩემ თავს რომ აი ვიღაცისთვის რო არ გამეზიარებინა ეგეც იყო ძალიან ის რა რომ აი ძალიან რთული იყო და მოკლედ მაგ პერიოდში გიორგი ძალიან დამეხმარა და ზოგადად მაქედან მოდიოდა ეგ იმპულსი რა რომ იმდენად საინტერესო რაღაცებს საუბრობდით ხოლმე მე და გიორგი რომ ეგ გაჩნდა რომ მეთქი ხო არ ჩავიწეროთ იმიტომ რომ ისეთი საინტერესო რაღაცები რომ სხვებსაც გამოადგებათ თქო რა და ზოგადად მაქედან გაჩნდა ეს შენთან ის იდეა ან იქ უკვე ჩემი ბლოგი მქონდა ჩემი ბლოგი სადღაც ესე 2018 წელს დავიწყე რა და მანდ იყო ის რომ აი ძალიან დიდი აი ის წარმოიდგინე სიმხელა ენერგეტიკა რასაც ესე ფლან გავდი რა უკვე რაღაც სხვა რაღაცეებში უკვე ძალიან კონსტრუქციულად გავატარე რა და უკვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რაში ხარჯავდი რას ვაკეთე ყველაფერს ძალიან გაცნობიერებულად ვაკეთე აღმავალი კვანძის ქალწულის ჩაირთო უკვე მოაწესრიგე ხა ის ხო კი და აი თუნდაც ეხა იმ პერიოდში აი ბოლომდე იცი როგორ მქონდა მე რაღაცა გავაკეთე ისეთი პროექტი ვთქვათ რომ უკვე იყო რაღაცნაირად რაღაც სოციალურ პროექტებზე ვთქვათ ხო რა უფრო მსახურებაში გადავდიოდი ჯერ კიდე ცოტა ჩემი ძველი ნინო იყო იქაც მაგრამ უფრო როგორ რაღაცებს ვაკეთებდი იცი რომ ვთქვათ რაღაცა ხიდი rebels ეგეთი რაღაცა გავაკეთე, სადაც იქ უკვე იყო რაღაც ცნობადობის ამაღლების თემები, ვთქვათ, ტყვის შემცველობაზე, ზოგადად რა არის ელემენტები რა შვება და რაღაც და მახსოვს მაშინ რაღაც მეტალ კონცერტებს ვაკეთებდი, ის არ ქვია უსმინე, მაგრამ არის თქო მეტალი და რაღაც ესეთ რა და კიდე რაღაცა ესეთი თემები რა, მაშინ რაღაცა ის იყო უსმინე, კიდე რაღაცა ტყის პროექტი გავაკეთეთ, ხეებს ვგავდით, ანუ რაღაცა მუსიკალური რაც ივენტი იყო და მან შეგეძლო მოსვლა და ბილეთის მაგივრად ხეს ყიდულობდი და იქ ანუ მინდოდა რომ რაღაც დიჯიტალ ის ყოფილიყო ტყე რა, სადაც ამ ტყეში რო შედიხარ, ყველა ხეს თავის ქიო. ბილეთის მერწმულური იდეები გაზდებს. ხო, და რაღაცნაირად მანდ წავიდა რაღაც ეგ ენერგიები და თითქოს
უკვე ისე მიმართე, რაც ნობიერად, რომ აი მეთქი თუ რაღაცაში ვდებ ენერგიას, უკვე ანუ უაზროთ აღარ ხდებოდი, რომ ჩემი ენერგია უაზროთ არ უნდა გამეფლანგა რა. რაშიც ჩავდებდი რაღაცა აზრი, აი თუნდაც პატარა რაღაც, მაგრამ რაღაც ცვლილება ყოფილიყო, რაღაც უკეთესობისკენ რაღაც შემეცვალა რა და კიდე რა გავიაზრე მთავარი იცი იმ პროცესებში, რომ ჩემი ენერგია არის, ანუ ემსახურება კონსტრუქციას რა და ზოგადად კლუბური ენერგიები იყო დესტრუქციული ენერგიები, ანუ ორივე ძალიან მნიშვნელოვანია ამ სამყაროში, როგორც თქვათ, ინიანი, ანუ პოლარული სამყაროა ჩვენი სამყარო და რა თქმა უნდა ის ანუ შივაისტური ენერგია და აუცილებელია, რომ რაღაც ნეგატიური ენერგია უნდა ანუ განიმუხტოს, ხო? და შესაბამისად ამ რაღაცებს ემსახურება კლუბი. მაგრამ უკვე ვიშნუს ენერგია არის კონსტრუქცია, ხო, შემოქმედება, რაღაცის შექმნა და მივხვდი რომ მე ვარ უფრო ვიშნუს ხაზი, ასე ვთქვათ რა, ეგ სულის დონეზე, ეგ ვიგრძენი. და შესაბამისად რაღაცნაირად მინდოდა რომ ამ რაღაცების ესე გარდატეხა ესე მოხდა რა ესე წამოვიდა მე ამ პროცესებით რაღაცა ზრუნვა კიდე რაღაცა ერთ-ერთი კიდე პროექტი ეს მაციორზე იძახი ხო ხო იყო ან ბევრი პროექტი მე რო გამოვჩდი ანუ უკვე ერთად რო მე კი არ გამოვჩდი შენ გამოვჩდი ანუ შენ დამიკავშირდი და ეს ერთად მაგრამ ანუ ეს რომ მოხდა ჩვენი გადაკვეთა უკვე ბევრი პროექტი შენ ჩაშვებული ქონდა ანუ შენ page საკმაოდ ბევრი followerით ეს პროექტები უკვე ჩაშვებული იყო რა და ანუ საკმაოდ ანუ უკვე ანუ ეგეც ჩემთვის აი ეს გასაოცარი იყო რომ ანუ მარტო ბევრი რაღაცა დაამანიფესტირე საკმაოდ მარტო რა ეხლა ეს რაღაცების იდეები და ეგ თვისება რაც გაქვს აი ეს მანიფესტაციის ეს ძალიან თვალნათლივ არის რომ აი მე მქონდა ეგ განცდა რომ შენთან ურთიერთობის დროს დავინახე აი ეს ლიმიტების გადაწევა რა რომ ლიმიტი არ არის რეალურად ანუ შენ ძალიან კარგად დამანახე როგორც მასწავლებელმა ეს პირდაპირ უნდა თქვა იმიტომ რომ აი რაღაცა რომ მე გონებრივი მენტალურ ლიმიტს რომ მივაწყდებოდი რომ მაგალითად ამას ვერ გავაკეთებთ ან ეს ცოტა რთულია ან რაღაცის რანაირად უნდა მოხდეს ან ეს როგორ უნდა გადაკეთდეს რაღაცნაირად აი ეს შენის მეომრული და მე გამოჩნდა ეს რა მიქაელის გზაზე უკვე რა რომ მიქაელის არქეტიპის განსხეულება რაც არის სულიერი მეომრის რა ხო ანუ ეგ რო აი დაჭერა რეალობის რა შენი მთავარი სუპერძა რაც არის პირდაპირ გითხრა არის რეალობის დაჭერა სწორ გეომეტრიაში რომ არა ეს ისია და გჯერა ამის და ეს მე მართლა ხდება რა და ეს საოცრება არის ხა ამას შენ არ იტყვი ამიტომ მე ვიტყვი ეს რაღაცებს და ეს რეალურად ეგრეც არის და შემდეგ აი ახლა როდესაც ნუ როგორც ხო და აი რაღაც გამე ხა რა უყურებ შენ ცხოვრებას რაღაც გამოცდასავით იყო ის პერიოდი რა თითქოს აი ხიდის მერე ეს მარტოობის და სულის ბნელი მხარე იყო რაღაცნაირად აი შენი გამოცდა რომ რამდენად ისევ ძველ ტაიმლაინზე დაბრუნდებოდი თუ არა და როგორც კი შეინარჩუნეს სიმყარე მე უკვე სხვა ხალხი შემოვიდა რა ანუ ჩვენს გადავიკვეთეთ ერთმანეთთან და ასე შემდეგ რა და აი მე მგონი მაგ დროსაც ქონდა უკვე რაღაც ხილვები და ისინი ხო რომ აი ეს პროექტი რო იქნებოდა აი რომ აი დაწყებას როგორ აღწერ ჩვენი აი შენთან ის პროექტის რო დაკვირვებები რა ქონდა მაგ დროს რა აი როგორ ჩაიყარა საფუძველი და საერთოდ თავში რატო მოგივიდა მაგალითად რომ ჩემთვის მოგეწერა მაგრამ ხო ამაზეც ვილობა ხო ანუ ზუსტად ეგ 2020 წლის პერიოდი იყო უკვე კორონას და მაშინ მე და ეს უკვე ეს პროექტი გიორგისთან ერთად უნდა გამეკეთებინა და აი ზუსტად რომ მოუყევი რომ აი ამ გაზიარებების და აი ამის სურვილმა მოიტანა ეგ რომ მოდი იმიტომ რომ მე თვითონ დამეხმარა ადამიანების სონაი მე რო ყველაზე ცუდ პერიოდში ვიყავი რა იმ პერიოდში ხო ხდები კი ძალიან ბევრ რაღაცას ვკითხულობდი მაგრამ აი ეს ცოცხალი ცოდნა სულ სხვა რაღაცაა რა და სულ ეძებდი YouTube-ზე ან სადღაცა ესეთ გამოცდილებებს რომელიც ჩემი მსგავსი იყო რა იმიტომ რომ მე კიდე ესეთი პირადი ესეთი მნიშვნელოვანი რაღაც გამოცდილებები გავიარე რომ ესე წიგნში ესე ვერ მოძებნიდი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ცოცხალი ცოდნა და აი ამ ცოცხალ ცოდნამ ფაქტიურად გამიკვალა ეს გზები რა და ძალიან დამეხმარა და ანუ მან ხო უკვე ხვდებოდი რომ რამდენად მნიშვნელოვანია და ზუსტად აი ეგ რომ თქვით რომ მოდი ეს გავაკეთოთ ეს პროექტი მე გაზიარების ხო მოკლედ მე და გიორგის
რაღაც შეხედულებები ვერ დაემთხვა და რაღაცნაირად აი ძალიან ისე ვიყავი მახსოვს რომ აი მაშინ ერთ-ერთი ის იყო აი მიმართვები მაქვს ხოლმე რაღაცნაირად ესე ჩემ კოსმიურ მამასთან და მახსოვს რომ აი მაშინ თქო გრძნობდი რა გულწრფელად გრძნობდი რომ რაღაც სწორ გზაზე ვიყავი და აი მეთქი რაღაც შემეშალა მეთქი რომ აი რატო არ გამოვიდა ეს რაღაცა რა იმიტომ რომ აი მართლა უგრძნობდი რაღაცნაირად რა რომ სწორად მივდიოდი და მახსოვს რომ ეგ თქვი რომ აი მეთქი გთხოვ რომ თანამოაზრე გამომიგზავნ აი ესეთი სიტყვებით ვითხოვე რომ თანამოაზრე გამომიგზავნე თქო რა და ზუსტად ალბათ რავი აი 3-4 დღე იყო გასული და მახსოვს რომ რაღაცას უყურებდი ნუ მაშინ ძალიან ასტროლოგია მაშინ რა უკვე ასტროლოგია იყო ჩემი ერთ-ერთი ანუ ქართობის შემეცნების და ყველაფერი რა და ნუ რაღაცებს უყურებდი მოკლედ YouTube-ზე და ბერძე მოიცა რა გვარია თორნიკე ბიძინაშვილის ვიდეო იყო რაღაც მახსოვს და შენ და თორნიკე საუბრობდით რაღაცა ინკარნაციებზე ნუ რაღაც ასტროლოგიაზე რა ხო და ზუსტად აი ეგ მომენტი მქონდა რომ შენ რო გისმენდი რა გიცანი და ნუ ეგ მაგ ძალიან ბევრ ჩემ ახლობელთან რომ ჯერ არ ანუ ურთიერთობა შეიძლება ესე ახლოს არ ვართ მაგრამ ადამიანებს ვცნობ რა და შენ ანუ რო გიცანი ეს შინაგანი ზუსტად ეგ იმპულსივი მქონდა რომ აი ეგ არის რა შენი თანამოაზრე და მახსოვს რომ მანამდე შენ გაგიცანი ქუფარასთან რაღაცა იოგაზე რაღაცა მაშინაც ხო შიოსთან ვიყავი მოკლედ მოსული და მანდაც რაღაცა ეს შეგრძნება მქონდა რომ ვა ამ ადამიანს თითქოს ვიცნობ რა ეგ მომენტი და მაშინ ხო ნუ აი მოკლედ მაქედან მოგძებნე და მოგწერე რომ მეთქი აი ესეთი პროექტი ესეთი რაღაც მაქვს ესეთი პროექტი და მოდი მოვსინჯოთ რა ხო იმიტომ რომ რაღაცნაირად შენ თვითონ შენ საუბარში ძალიან ხო ის მსგავსი ხედვები გქონდა და მოკლედ მე ანუ ჩემი მხრიდან ანუ მე სადაც მე ხა კი იცი უბრალოდ შეიძლება საინტერესო იყოს ამ ფორმატშიც გაჟღერება ანუ მე ვიყავი ფაქტიურად აი რა ვიცი გამოქვაბულში მომაგენი რა ან მართლა ეს იყო გამოქვაბული სადაც აი ღრმა გამოქვაბული სადაც არ გამოვდიოდი წლები და ის რაღაც ჩაჭერილი პრაქტიკები და რაღაცეები და არ ვიცი რაღაც სიგიჟის ზღვარზე მასწავლებლები რომლებიც თან სწორ სიძახდნენ თან იტყუებოდნენ რაღაც არ ვიცი ყველა ჩემი აი ძველი ანუ 29 წლამდე ხო რაღაც გადიხარ აი ძველი კარმის შენი წინა რეინკარნაციების ყველაზე ისეთ რა არაცნობიერ ნაწილებს და რაღაცებს და მე იწყება რაღაც ახალი რა და აი სადღაც ეგ იყო რა ჩემთან რა ის ყველაფერი ამოდიოდა ესე ვთქვათ აი ამ ძველი არაცნობიერი კარმების დამუშავება და რაღაცა და უკვე რო გაპიკული რო იყო რომ იმის იქით უკვე მართლა ჩემთანაც სიკვდილი იყო გამოფიტვის ის იყო აი და ხო აი მაგ დროს გამოჩდი შენ რა ფაქტიურად აი მაგ დროს მოხდა ჩვენი დაკავშირება და ჩემთვის ნუ მე ის იდეა ანუ ბევრი რაღაცა ის იდეალები მაგალითად რაც შენ გაქვს რაც შეუპოვრობა და შეუპოვრად რასაც ტვირთავ მატერიაში. იმიტომ რომ ზოგადად ეგ ძალიან ძნელი არის რა, რომ ან პირველად როდესაც რაღაცას აკეთებ და ამ რაღაცა მოდელს ქმნი და მოდელს რო ქრის შენ უფრო მეტი ძალისხმევა მოგიწევს ვიდრე იმ ადამიანს ვინ შენ მოყვება. ხო ეგრე არ არის, იმიტომ რომ ის უკვე გაკაფული გაქვს რაღაც გზა. ეხა რომ ამდენი ვიდეოა YouTube-ზე გამოგვიძება ესე და გამოგვიძება ისე, რა ვიცი, ხე გაკაფული გზა რა და შენ რო დაიწყე, ეგ საერთოდ არ იქნებოდა, ეხლა შენ გააკეთე ხო ეგეთი რაღაცა რა და ნუ ეხლა ჩემ მადლიერებას აქ არც დავიწყებ ისედაც იცი შენ ყოველთვის შესახებ რა, მაგრამ ნუ მერე დაიწყო ჩვენი კიდე ძალიან დიდი თავგადასავალი უკვე სულის ჯგუფის შემოკრების, ესე ვთქვათ რა, რაც
ხო და ამ წლების აი ერთი კიდე რაც უნდა აინტერესო შენ თორე ამას არ მოყვები აი ვაქცინა რაც დაატრიგერა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რაც ქონდა შენ ეს პრობლემები და ჩემ თვალწინ ხდებოდა ეს ყველა აი მანდ იყო კიდე ეს საოცარი ჩემი დაკვირვება შენი როგორ გეჭირა მანდაც ცენტრი იმიტომ რომ ჰორმონალური დისბალანსი პირდაპირ იწვევს ფსიქიკურ პრობლემებს ანუ რაღაც არეულობას და ანუ იმ დროს რო შენ ექსიმშვიდე გეჭირა რაც ზოგადად გაქვს ხო ანუ ეგეთი სიმშვიდე და ცენტრირებულობა და რწმენა ეგ იყო ჩემთვის აი ძალიან დიდი მაგალითი რომ ეგეთი რაღაცა საერთოდ შესაძლებელი იმიტომ რომ ბევრჯერ მე მინახი ხარ რომ ანუ არ ვიცოდი რა შემდეგ დღეს ცოცხალი იქნებოდი თუ არა ფიზიკურ სხეულში იქნებოდი თუ არა მართლა არ ვიცოდი და რა ვიცი აი რა ყველას ვაწუხებდი თუ ვინმეს ვიცნობდი ნატივ სამყაროში რომ უბრალოდ გადარჭან მენახე ცოცხალი რა და ანუ საკმაოდ რთული პერიოდები გვაქვს თან ერთად გავლილი რა და აი მაგ დროს ეხლა იმიტომ რომ ეგეც ძალის ისტორია არის ერთია რომ ადამიანები იღვიძებენ მარტო რჩებიან, მაგრამ ფიზიკურად ჯანმრთელი არის ადამიანი. და მოდი აბა მეორეზე ვილაპარაკოთ. როცა ადამიანი იღვიძებს, მარტო რჩება ან რაღაც ამოდროულად ჯანმრთელობაზე აქვს რაღაც. აი შენ როდესაც ესეთი ჯანმრთელობის პრობლემები შეგექმნა, ხო? აი სხვა ადამიანებს რა რჩევას მიცევ, როდესაც თვითონაც თქვათ გადიან ამ მეექვსე სახლის რაღაც პრობლემებს რა. როდესაც სამყარო გამოღვიძების პროცესს ამოდროულად და კარმის დაწვის პროცესს ამოდროულად აი ჯანმრთელობის სახითაც ატარებს რა. ხო, ამ ჯანმრთელობა ერთ-ერთი ჩემი კარმული ტვირთია, ასე ვთქვათ რა. მეექვსე სახლის სტელიუმი, სატურნი, ლილიტი, მეექვსე სახლში სატურნის და ლილიტის შეერთება და ну ვინც ასტროლოგიას მიხვდება. და სწორედ აი ამ პერიოდს ან ფაქტიურად შარშანაც ამ დროს ძალიან სუსტად ვიყავი შენ გახსოვს. ანუ წლები 3 წელი ალბათ განსაკუთრებულად, როცა უკვე ფაქტიურად აი სატურნის დაღმავალზე შეერთება და ეს კარმა რო ჩაირთო, ხო? მართლა სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე ვიყავი, აი მართლა ეგრე არის, რასაც ამბობ რა, არ ვიცოდი მეორე დღეს მართლა გავიღვიძებდი თუ არა და აქაც გრძნობდი, რომ ესეც ჩემ სულის დონეზე ესეც ავიღე ჩემ თავზე რა. იმიტომ რომ ის რაღაცა ის ზოგადად ის პარადიგმა, სადაც ჩემი ასე ვთქვათ, შერაზეც საუბრობ, რომ ანუ მე როგორც უყურებ სამყაროს, ხო, ჩემი ერთ-ერთი ხედვა არის, რომ რაღაცის დაჯერება, რაღაცის რწმენა, ოღონდ შინაგანად ნამდვილი რწმენა არის იმ რაღაცის გამოვლინება. და ზოგადად ჩვენ სამყაროში ამ პლანეტაზე არის ეგეთი პარადიგმა, რომ ჯერ რაღაცას ხედავ და მე იჯერებ, ხო? და მე პირიქით პარადიგმას ანუ ასე ვთქვათ, ნერგავდი რა, ჩემ ცხოვრებაში და ზოგადად ჩემ გარემოში, რომ მე რასაც დავიჯერებ, იმას გამოვავლენ. და ეს ძალიან ისეთი რაღაცაა, ხო? არ არის მარტივი, მაგრამ ძალიან დიდი ენერგია ჭირდება. და შესაბამისად ამ პროცესში ახლა რა დამეხმარა ძალიან. ну, რა თქმა უნდა, ახლა იმაზე რომ არ აუცილებლად უნდა შევეხო იმასაც, რომ მე ამ პროცესში რასაც გავდიოდი, აი ამ გამოღვიძების გზაზე, სიკვდილ სიცოცხლის გზაზე, აი მართლა ერთი ფეხი, ერთი გადაცდომა და შეიძლება არ იყოს ცოცხალი. უდიდესი მფარველობა მქონდა. და მე მაგის გარეშე ვერაფერს ვერ ვიზავდი. ეს რო არ ვახსენო არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ჩემი დამსახურება არ არის. და ის რომ მე ამ მფარველობას გრძნობდი და მე ამ მფარველობას ესე ვატარებდი, ეს კიდე მეორე საკითხია, ხო? ეხლა მე თვითონ როგორი პერსონაჟი ვიყავი, იცი რომ ნუ აი ხა მაინც მერწყული ასცენდენტი და ცოტა მე ამბოხესული ვიყავი ბავშვობიდან და ნუ არ მქონდა ეს როგორ გითხრა ეს რელიგიურობა და რაღაცები ჩემი არ იყო არასდროს რა და ცოტა ზედმეტად ანუ ჩემ ოჯახშიც ძალიან ისეთი ყველა მორწმუნე ადამიანია და ძალიან ეკლესიური ნუ ხა ის მაგრამ მან ყოველთვის ის იყო რა მე ყოველთვის ამრევი ვიყავი მამაჩემის მეძახდა ხო და მაგრამ ის რაღაცები კონცეფციები ასე ვთქვათ რა რაც მე ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა ჩემთვის იყო შოკის მომგვრელი იმიტომ რომ ის რაც მე მეგონას ღაპარი
მართლა ზღაპარი მეგონა, ანუ უბრალოდ მეგონა ეს რელიგიური ზღაპარია, რაღაც აი ასე ვთქვათ, ხატოვნად გადმოცემული, რომ უბრალოდ რაღაცა ადამიანებმა რაღაც მოვაწესრიგოთ ადამიანები რაღაც ჩარჩოებში, ხო? აი მართლა ესე მჯეროდა. და მე ამ პროცესებში წარმოიდგინე, ამ პროცესებში ისეთ სასწაულებში გავიარე, რომ პირდაპირ ჩემი გაცნობიერება ის იყო, რომ მიქაელი იყო ჩემს გვერდით. ანუ ფაქტიურად ეს რაღაცნაირად კი არ მოვიგონე და მე როგორც ზოგადად როგორც მოხდა მე თქვათ იმასთანაც კავშირი და გნოზისთან კავშირი რა. ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად ჩემი პირადი გამოცდილება. და იმ რაღაც პროცესებში, რაშიც გავდიოდი რა, ისეთი სასწაულები მომხდარა, მოკლედ, ეხლა ამის ცოტა ესეთ რაღაცა დესაკრალიზებას ვერ მოვყვები, მაგრამ ისეთი რაღაცები მომხდარა, რამაც მოკლედ მე მიმახვედრა, რომ ეს ყველაფერი რეალობაა და იმდენად რეალობაა, რომ ეს ჩვენი სამყარო არაფერი არ არის იმასთან შედარებით. ის არის პირველადი და ეს არის მეორადი. და ნუ მანდ უკვე ის იყო რომ აი ეს ცოდნა რა, ანუ მიქაელის აი პირდაპირ გრძნობდი როგორ თითქოს აი ფარივით მედგა და აი რაღაცნაირად ეგეც დავინახე რა, რომ აი სანამ გნოზისის ცოდნაც მოვიდოდა რაღაც მართლა ვხედავდი როგორ მოქმედებდა ადამიანებით, ბავშვებით, აი ჩემამდე როგორ მოქონდა რაღაცა მესიჯები რა. ხო. და რა თქმა უნდა ამ პროცესებში ეს კავშირი სულ მქონდა და სულ მაქვს. უბრალოდ მე ისე მოხდა, რომ აი სრულიად შემთხვევით მოკლედ ვიცი, რომ რაღაცნაირად მიქაელის ჯარისკაცი ვარ. ესეთი შეგრძნება, მაგრამ თითოს ჩემი სულის მიზანიც გაიხსნა რა. რა პერსონაჟი ვარ, რა მინდა, რატო დავიბადე, რას ვაკეთებ, ანუ ეს ცოდნა რაღაცნაირად გაიხსნა ჩემში. ისე რომ დაუკვირდე, ანუ მანამდე ჩვენ მე სულ სხვა გზით მივდიოდი და მთავარანგელოზ მიქაელთან კონტაქტი სულ მქონდა, საგვარეულო ხაზიდან და ისე ჩემი პირადი. შენ სულ სხვა გზით მიდიოდი და ეკატერინე რო ავიღოთ მიქელაძე თავის გზით რა და მე როგორ მოხდა ეს გადაკვეთა, ანუ საერთოდ რა, რომ შენ ჩემ ცხოვრებაში გამორჩდი და ეკატერინესთანაც ინსპირაცია იყო ჩვენზე, ანუ ჩვენ არ ისულ ვართ ესე ვთქვათ, რომ აი ჩვენ რაღაც ანუ იქიდან იყო სულიერი სამყაროდან, რომ ჩვენთან კონტაქტი შემდგარი იყო ესე ვთქვათ რა და ეს გადაკვეთა როგორ მოხდა, ანუ საოცრად რა და ანუ მოდი კიდე სანამ ამას გავყვებით, მაინც მინდა, იმიტომ რომ აი ხა შენი ეს გამოცდილებები რო ვიცი, რომ ტრადიციული მედიცინის მიდგომე ძალიან მათ შენ ფაქტობრივად ექიმი ხარ რა ჩემთვის, ანუ იმიტომ რომ მე რაღაც არ მაწუხებს ვიცი რომ თუ ინმე შეიძლება რომ რაღაცა ჭკუა ვკითხო შენახარ კონკრეტულად რომელი ტიპის ვიტამინი ვიყიდო თუ რაღაცა და მაგდონემდეც რა და იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაქვს მაგ ნამუშევარი და გადაწერილი გაქვს რაღაცეები რა მან ეს მატრიცის ესეთი კანონები რომ აი ესე უნდა იყოს რა და აი შეგიძლია ერთი ორი სიტყვით შეეხო რა რომ აი ფიზიკურ სხეულს რო ეხება რაღაცა ძალიან დიდი შიში მოდის რა პირდაპირ სიკვდილის შიში მოდის რა ეხა ფსიქოლოგიურზე კიდე რაღაც თუ მაგ უკვე ბევრისთვის რა ეხა ბევრ ფიზიკურ სხეულს რო რაღაცა ემუქრება ქალი იქნება კაცი კი ძალიან უკვე პანიკური ისინი იწყება რა და აი რა შენ რას ხედავ რა შეცდომებს ხედავ თანამედროვე მედიცინის მიდგომებს ადამიანის სხეულთან მიმართებაში და შენი დაკვირვებებით როგორ შეიძლება რომ ეს რთული სიტუაციებიდან ადამიანი გამოვიდეს რა თვით საკუთარ თავზე მუშაობით შენ რა მეთოდებს მიხარ და შენი დაკვირვებები აი ამ სფეროსთან მიმართებაში ზოგადად გონია რომ ძალიან მალე როდესაც ადამიანები უკვე ცნობიერებაში ანუ უფრო მაღალ ცნობიერებაში გადავლენ აღარ იარსებებს ესეთი სისტემური დაავადებების ანუ საავადმყოფოები ჩემი აზრით აღარ იარსებებს მარტო იქნება პირველადი დახმარების ვთქვათ რაც გადაუდებელი ვთქვათ და სტომატოლოგიური ესეთი ტიპის რა იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი არის მორჩენადი და
ეს ყველაფერი ანუ ჩვენ გვაქვს საოცარი სხეული სუპერკომპიუტერი უბრალოდ ხელი არ უნდა შეუშალოთ და ჩვენ ამ რაღაცეებით შიშებით წამლებით მუდმივად ამ ექიმებში სიარულით მე ანუ ამ ყველაფერს ვრევთ ანუ იმიტომ რომ ეს არის სისტემა რომელიც თვითონ ინარჩუნებს ამ ჰომეოსტაზს და შენ რაღაცა ის ჩაერია ამით ჩაერია იმით ჩაერია რა თქმა უნდა კიდე პლუს სტრესი და ძალიან ბევრი რაღაც რწმუნებულებები რომელიც ამას ამყარებს ეს ყველაფერი ერთმანეთს ემატება და ანუ მუდმივად რაღაცეებზე ხდები დამოკიდებული რა და თვითონ ექიმებიც აი მე თვითონ მით უმეტეს ენდოკრინოლოგია მართლა აი ენდოკრინოლოგია არის ძალიან არ ვიცი ვერა ძალიან დაბალ დონეზეა რა განვითარებული და რეალურად ძალიან ბევრი რაღაც პასუხები რა ნელ-ნელა კიდე უფრო და უფრო გამოჩნდება იმიტომ რომ ესეც როგორი რაღაცაა იცი რომ აი თუნდაც ავტოიმუნური დაავადებები ესეც შეცდომაა ესეც ანუ არ ცოდნა რაღაცის რა ცოდნის ნაკლებობა იმიტომ რომ სხეულს არ ეშლება სხეული თავის თავს არ შეუტევს უბრალოდ მან კიდე ღრმა ცოდნაში უნდა ჩახვიდე რატო არის ეს რა და იქ რო ჩადიხარ და იმას კურნავ იქ უკვე ყველაფერი ლაგდება უბრალოდ თავარი აი ეგ არის რა რომ ძალიან დიდი როგორ გითხრა ის მანდაც სისტემური მიდგომაა ეხლა მე ვთქვათ რა პროცესებიც გავიარე ხო ის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ჩემი ასევე რაღაცა აი ჩემი სისხლის ხაზშიც ვამუშავებდი რა იმიტომ რომ ვთქვათ მამა ჩემის შემთხვევაში თვითონ უფრო აი რაღაც ეს ხაზი აირჩია რომ ექიმებში წასულიყო და ერწმენა ანუ მაქეთ წავიდა რა რომ რაღაც უფრო ეს ნევროზული რაც ქონდა მამას რა ნევროზი ქონდა და წლების განმავლობაში მოკლედ მაგას ებრძოდა და უკვე რომ ანუ ნახე როგორი თემა იყო იცი რომ რაღაცა წამლები რომელიც თქვათ მე მახსოვს რომ წლების ვავდა თქვათ დიაზეპამი და ესეთი მსგავსი რაღაც წამლები მე უკვე იმდენად დაანგრეული ქონდა ჯანმრთელობა რომ აი სულ ძილზე წუხდა ხოლმე რომ აი ვერ იძინებდა და ეს ძილის პრობლემა მქონდა და აი მე თვითონ წამლებთან ძალიან ფრთხილად ვიყავი რა ბავშვობიდან და მე განსაკუთრებულად აი ეს რომ მოვიწამლე ვაქცინით და რაღაც აი ყველაფერს მე უფრო ათმაგად ვაკვირდებოდი ვიკვლევდი რატო ეს და ნუ ზოგადად ეგ იყო რომ აი ის პროცესები რაც მე ეს ბოლო 3 წელი გავიარე და რეალურად ჩემი რაც თქვათ იდეაში ამბობენ რომ ანუ არ რჩება ფაქტიურად ის რაღაც მოვირჩინე და ეს იყო ზუსტად ის მომენტი რომ მან უნდა გარდამტეხი რაღაცა პროცესები გამეარა რა აი რომელ გზას ავირჩევდი იყო ის მომენტი რომ მინდობის მომენტი რა იმიტომ რომ მეც მქონდა რომ აი ეს რომ დამეწყო რაღაცა უკვე ძალიან როგორ გითხრა რა აი ისეთი სიმპტომატიკები მქონდა რა ვთქვათ აი ეს გულის აფრიალებები და რაღაც ეგეთი რაღაც რომ დამეწყო ანუ წავიდოდი წამლების მხარეს თუ წავიდოდი აი ისევ რაღაცა ჩემი როგორ გითხრა რა შიდა ძალებს გამოვიყენებდი თუ გარე ძალებზე ვიქნებოდი დამოკიდებული რა აი ეს ამური არჩევნის წინაშე ვიყავი და მანდაც მივხვდი რა რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო რა კარმულად აი თითქოს ჩემს მამა ჩემის რაღაცა იმას კურნავდი რა და მან თქონდა ბოლომდე მინდობა რომ მან თქვი რომ არა ანუ არ თქვა ანუ ეს რაღაცები რომ მოდიოდა ეს თქვა ანუ პანიკური შეტევები თქვა ის რომ არ ვიცოდი რეალურად მართლა არ ვიცოდი მეორე დღეს ანუ მან თქონდა ტოტალური მინდობა რომ მეთქი თუ მე უნდა გავიდე ამ ინკარნაციიდან ეს შემთხვევით არ მოხდება ესე იგი ესეა საჭირო და თუ არ უნდა გავიდე მაშინ რატო უნდა ვინერვიულო და აი რაღაცნაირად აი ეს მქონდა ესე ძალიან ისე მარტივად ჩემ თავში გადაწყვეტილი და ესეა და всё და მე უკვე რეალურად აი აქედან უკვე ნელ-ნელა გაიხსნა და აი უკვე რაღაცა მე უკვე ძლიერდები რა ხო ნუ ისიც თქვათ რომ
ამას ძალიან დიდი ძალა ჭირდება და არ ნიშნავს რომ მედიკამენტური გზას არ მივართონ, რა თქმა უნდა, ეს არ ვიძახით, მაგრამ ცოდნა ჭირდება პარალელურად. კი, არ უნდა იყვნენ მხოლოდ დაყრდნობილი მარტო გარე კურნალობას, ესე ვთქვათ რა, რომ რაც დღეს ხდება, რომ აფთიაქებში ამდენი აფთიაქია და ამდენი სურიგია აფთიაქებში, ანუ სუგარეთ რო ხარ, ანუ რაღაცა ჰოლისტიკური მიდგომით უნდა მაგის მაგალითი შენ ხარ პირად, იმიტომ რომ ფაქტია რომ რაღაცეებზე რაზეც ახლა მე რო გაგიცანი რომ იძახდნენ და რომ გაშინებდნენ რომ ეს არ შეიცვლება ფაქტია რომ შენ შეცვალე ანუ ეს და ზუსტად ეს არის ძალის ისტორია რაზეც ამიტომაც მინდოდა რომ ამ თემას შევხვებოდით ესე ვთქვათ რა და რო გავაგრძელოთ აი ხა თვითონ თან მიმდევრულად რომ მივყვეთ ისევ ანუ უკვე როდესაც აი პროექტი დავიწყეთ ნელ-ნელა და წლების განმავლობაში ეს ადამიანები უკვე რომ მიდის ჩვენი გაზიარება ჩვენი ცოდნის მან მეტი არაფერი არ ხდებოდა თან რა იყო იცი რომ ჩვენ რაც აი ძალიან ისეთი იყო რაღაც ეს ენერგეტიკაც დაატრიალა თუ მიმზიდველი რაც იყო ჩვენთან ის იყო რომ არ ვცდილობდით რაღაც შეგველამაზებინა რაღაცეები რა აი უბრალოდ საუბრობდით პირად გამოცდილებებზე შეიძლება ვიღაცისთვის ეს სულიერი იერარქია კოსმოსის რაღაცები აი ძალიან ზღაპარი ყოფილიყო რა მაგრამ ეს რო ავთენტურად ჩვენგან მოდიოდა ანუ ამას ქონდა პირადი ძალა ესე ვთქვათ რა და აქედან ეს იყოს მომხიბვლელი და აი ეს იყოს რაღაც უშიშრობის მომენტიც კიდე რომ აი უბრალოდ რაც არის იმას აზიარებ რა არის დამატებით რაღაცებს და არც აკლებ რაღაცებს რა გულწრფელობიდან გამომდინარე გაზიარება რაღაცების რა და მე უკვე აი შენთან უკვე რო დაიწყე უკვე როგორც ასტროლოგმა ადამიანთან მუშაობა. ხო, ანუ აი პირველი ეს რა იყო აი ასტროლოგიას რო შეეხე ესე ვთქვათ რა რომ მივხვდი რომ სხვა მილიონ სისტემასთან შედარებით რაც არსებობს რა აი უამრავი სისტემა არის ადამიანის კვლევის ხო რატო აღმოჩნდა შენთვის აი ასტროლოგია ყველაზე მთავარი იარაღი ადამიანების სულთან სამშვიდობელთან და ფსიქიკასთან სამუშაოდ ეს ჩემთვის დღემდე არის ასტროლოგია ალბათ ღმერთის ენა ბუნების ენა და არის საოცრება. იმიტომ რომ ჯერ ის რომ მე რამდენი წელია ვსწავლობ და მუდმივი ანუ ამოუწურავია თითქოს აი ჯერ კიდევ ზედაპირზე ვარ და აი ნელ-ნელა თითქოს აი როგორი რაღაც მაქვს იცი რომ აი თითქოს მანდაც რაღაცა კარები არსებობს სხვადასხვა კარები და აი თუ ეს შეუპოვრობა ნახეს და შენ ისევ აგრძელებ და ისევ აი ეს ცეცხლი შენში არ ჩამქრალა თითქოს აი უკვე ამ ცოდნის შემდეგ კარს გიღებენ ანუ აი ეგ მე ძალიან კარგად დავინახე და მივხვდი რომ ესე ვერ ისწავლი ასტროლოგიას რა ასტროლოგიასთან ანუ თითქოს აი რაღაც ინიციაციასავით არის რა განდობა არის ხო რაც უნდა თითქოს დაიმსახურო რაღაც დონეზე ხა და ისევ ამბობ რა რომ აი თავის მიძღვნით განაის რომ ვიღაცაზე მაგარი ხარ ან რაღაც უბრალოდ აი ეს რომ შენში ეს ცეცხლი არ ჩაქრეს რა და ამას ჭირდება ძალიან დიდი დრო ამას ჭირდება ძალიან დიდი სივრცე და ძალიან ბევრი რაღაცაში გავლა და ძალიან დიდი ხო ანუ ეს უბრალოდ ესე რომ ძალიან მოინდომოდა აი მოდი 1-2 წელი ინტელექტუალურად ისწავლო ჩავჯდები და ვისწავლი ხო ვერა მარტო მეცადინეობით გამორიცხული არ არის ხო რა აი მაგაში დაურწმუნდი იმიტომ რომ რაღაც ცოდნები იყო რას ანუ უბრალოდ არ მეძლეოდა რა კითხულობდა ვერ ვიკებ ანუ ვერ აკავშირებ ხო შემათანხმებელი ძალა ხო თუნდაც ეხა ვინც ჩემი მეგობრებიც ვინ სწავლობს აი უთქვამს რომ აი რაღაცნაირად თითქოს ვიგებ მაგრამ მე ამას ვერ ვიჭერ რა ხო და ზუსტად აი ეს მომენტია რომ ამას ძალიან დიდი რაღაცა პროცესია რა რასაც ჭირდება ძალიან დიდი როგორ გითხრა რა ძალიან დიდი გულის ცეცხლი და ძალიან დიდი
თითქოს შენიც უნდა იყოს რაღაცნაირად რა იმის გამო რომ აი მოდი ეხა რაღაცა მოდი ასტროლოგობა მომინდეს და გავხდე რა ეს არ არის სფერო სადაც ესე მიხვალ რომ აი რაღაცნაირად მოდაშია და ეხა მეც მოდი კაი ასტროლოგი გავხდე არ არის რა იმიტომ რომ აქ ზუსტად ეგ არის რომ რაც შენ თითქოს მე ყოველ შემთხვევაში ჩემ შემთხვევაში აი რაღაცა ეს ჩემი პირადი გამოცდილება და პირადი კვლევები და ჩემ თავზე რომ რაღაცა რეებიც გამოვიარე და ამ კვლევებში რაცოდნებიც გაიხსნა ეს ძალიან დიდ მნიშვნელოვან როლს თამაშობდა უკვე მე როგორ მე სხვა ადამიანებთან მიმართებაში როგორ გავხსნიდი ამ ცოდნას რა ეს ქირონის არქეტიპი ძალიან ამ შემთხვევაში ძალიან ჩემთვის ძალიან გაცოცხლდა იმიტომ რომ მე თვითონ ეს დაჭრილი კურნალის არქეტიპი რომელიც აი თვითონ ჩემ პირად ტკივილის და ჩემი პირადი კურნების გზაზე შევაგროვე აი ეს ცოდნები რომელიც დღეს ეხა ადამიანებს ძალიან ეხმარებათ და მაგიტოა რომ აი ძალიან თქვა ბევრ ადამიანს უთქვამს რომ აი ნინო აი გრძნობთ ამ რაღაც აი იმ ენერგეტიკას აი იმ რაღაცა თითქოს აი იმ ცოცხალ ცოდნას რასაც გვიზიარებ უფრო სხვა ბევრ რაღაც პროექტს ვაკეთებ იცი შენ და ესე როგორც ასტროლოგობა თითქოს არც მაქვს ესე აფიშირებული რა მაგრამ აი რაღაცნაირად თითქოს ის ადამიანები მაინც პოულობენ და მოდიან რა ვისაც მართლა გრძნობს რომ აი ის რაღაც რეზონანს შემთან და ეგეც სასწაულია და მეც რაღაცნაირად ვერ ვეუბნები ხოლმე უარს და არა მე ძალიან დიდი ხანი მინდოდა შენ რომ დაგეწყო ესე აქტიურად კეთება უკებს იმიტომ რომ მეკითხებოდნენ მე რომ აი ვისთან მივიდე რა თქვათ ან ჩემთან ან ძალიან დიდი რიგი იყო ან ვერ მოდიოდნენ ან რაღაც პრობლემა იყო მოკლედ ან ვისთან მივიდე და ყოველთვის მიჭირდა ამის თქმა რომ აი ვისთან მივიდეს იმიტომ კი არა რომ სხვები ცუდები არიან ან ინტელექტსოდნა არა აქ თან რაღაცა იმიტომ რომ არ ვიცნობ ხო ანუ არ ვიცნობ ვისთანაც ვუშვებ რა და მე უნდა ვიცოდე იმან რა გადალახა რა სად არის აუთენტური სად დაეცა მარტო კი გადალახა და სუპერმენი კი არ არის სად დაეცა სად აღდგა ანუ ეგაა ძალა რომელიც მე იქ რა ერთ შეიძლება ასტროლოგმა სამი სიტყვა უთხრას და უკვე იმოქმედოს რა და მაგიტომ ანუ ადამიანებს რომ ანუ მე როდესაც ჩვენ უკვე დაიწყე ანუ მქონდა ყავდა ადამიანი რომ ეტყვი რომ აი ნინოსთან ან აკოსთან ხო, იმიტომ რომ მე ვიცი ეს ხალხი რა გზაც გაიარეს რა და სხვა შეიძლება ძალიან მაგრა იცის, ან ძალიან მაგალი ინტელექტუალი ან რაღაცა, მაგრამ არ ვიცი უბრალოდ, არ ვიცნობ ადამიანს რა, სანამ არ ვიცნობ, მანამდე ვერაფერს ვერ ვეტყვი, ესე ვთქვათ რა და. ხო, აი შემდეგ უკვე მივედით იქამდე რომ აი ერთად ჩვენ ვიყავით, როდესაც მეგონი შენ და მე არ აქვს მნიშვნელობა, მქონდა რომ აი უკვე დროა, რომ გამოჩდეს ადგილი, სადაც იმ ხალხს, რომელსაც ონლაინ ხვდებით და საოცარ ადამიანებს და შენს დამემოწმები, რამდენი ძლიერი სული არის საქართველოში დაბადებული. ეს არ არის არ ჩოვინიზმი და არც არაფერი, რომ საქართველოზე ესე ვლაპარაკობთ როგორც. ხო, ანუ გამოჩდეს სივრცე, სადაც ამ ხალხს გავაერთიანებთ, ანუ ერთად ვიქნებით უბრალოდ რა და ეგეც მახსოვს, რომ აი ძალიან ჯადოსნურად უბრალოდ ვიჯექით და ვლაპარაკობთ. და როგორც კი ვთქვით, რომ აი ეს უნდა გაკეთდეს, ფაქტურად რამდენიმე დღეში დაიწყო გამოვლენა შენმა სივრცემ, რაც უკვე დღეს ვიმყოფებით და ვწერთ ამ პოდკასტს და აი რა სიტყვი ზოგადად ამ პროექტს როგორ ხედავ, შენი სივრცის პროექტს, დანიშნულებას რას ხედავ ამ პროექტის რა და რატომ არის საერთოდ რომ მსგავსი სივრცე არსებობდეს ან იცი რა ზოგადად აი სულ მაშინ 2016-ში რო გავიღვიძე მაშინ რო თითქოს აი ეს ჩემი სულის სხივი გამენდო და ზოგადად მე რა მიზანი აქვს ჩემ სულს და ასე შემდეგ და ეს ცოდნა გამეხსნა მაშინ ცოტა რაღაცა იმდენად ის იყო რაღაც ხო იცი აი ბოლომდე არ მჯეროდა მაგ ყველაფრის და ძალიან ისე უყურებდი რა მაგრამ ფაქტიურად მე რო ხედავდი ჩემი ცხოვრება როგორც ვითარდებოდა ისე ვითარდებოდა რაც რეალურად ის ცოდნა რაც მივიღე რა და რაც რაღაც მხრივ ბოლომდე თითქოს არ იყო რაღაც ის რომ აი ხო იცი აი ბოლომდე რო ვერ იჭერებ რა მაგრამ ეს ყველაფერი მე ნელ-ნელა უკვე აი ეს ხორჩ შესხმა ძალიან აუთენტურად ხდებოდა იმიტომ რომ მე რაღაც აი თითქოს ეს განდობასავით რომ მქონდა ეს არ ჩავთვალე რომ რაღაცნაირად ჩემია რა მაგრამ გზაზე რომ დავდექი ეს ყველაფერი თითქოს დამანახა სამყარომ რომ
ეს ყველაფერი აი ნახე, აი ამაში ვლინდება, ესე ვლინდება და ესე მომიყვანა აქამდე. და რეალურად ის რო ხო შენც რო ახსენე რომ მართლა ანუ ჩემთვის იყო აი მეგონა რომ რაღაც აი ერთ პატარა ბაბლში რო ხარ და რო გონია რომ აი ეს ადამიანები რაღაც აი ცნობიერების დონე აი ვთქვათ იცნობ თითქმის იმ ადამიანებს ვინც ასე თუ ისე ვთქვათ თავის თავზე მუშაობენ და ასე შემდეგ და აი ამ კონსულტაციებმა მართლა შემაყვარა თავიდან ადამიანებზე დამიბრუნა წარმოდგენა და იმდენად სხვადასხვა ასე ვთქვათ სეგმენტიდან თუ აბსოლუტურად სხვადასხვა ბაბლიდან ადამიანები ჩემთან რომ მოდიოდნენ და ეს საოცარი ადამიანები იყვნენ რომლებიც აი შეიძლება ასაკობრივად ვიღაც 65 წლის ყოფილიყო ვიღაც 21-ის მაგრამ იმდენად განვითარებული სულები და ისე თემებზე ვსაუბრობდით და ეს იყო ჩემთვის მართლა ძალიან დიდი აღმოჩენა და ძალიან დიდი ძალა რომ ეს საქმე მართლა გაკეთებულიყო იმიტომ რომ მაქედან ზუსტად აი ეგ მაქედან მოვიდა ეგ იმპულსი რომ მოდი ეს ადამიანები რა ერთმანეთს შევახვედროთ იმიტომ რომ სულ ეგ იყო რომ აი სურვილი მოდიოდა რომ აი რომ ვსაუბრობდით რომ აი იქნებ რომ იყოს ეგეთი ადგილიო რომ ერთად შევხვდეთ რომ გავიცნოთ და ვიმედიტიროთ ერთხელ მაინც ვთქვათ კვირაში და იდეაში ეგრეც გვინდოდა ხო რომ აი რაღაცა პატარა სამედიტაციო სივრცე ხო არ გავაკეთოთ სადაც უბრალოდ ამ ადამიანებს გავაერთიანებთ და აი ეგ არის რა რომ აი თითქოს შენ გზაზე რომ დადგები რა მე სულ მაგას ვამბობ რომ აი სამყაროსგანაც რამხელა მხარდაჭერაა და აი ხა რაღაცა როცა შენი არ არის და ეჯეჯგურები რა მანდაც უნდა მიხვდე რომ რაღაც რო არ გამოდის ეგ არ არის შენი და ამის მიმღებლობა უნდა გქონდეს ეს უნდა ამაზე უნდა ვიმუშაოთ ზოგადად რა და ну ეს ყველაფერი როგორც კი ჩვენ ეს მოხდა, ანუ ეს ყველაფერი სამყაროს მხრიდანაც ძალიან დიდი მხარდაჭერა წამოვიდა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოცდები გავიარეთ, სანამ კიდე აქამდე მოვიდოდით და ну პროცესშიც აი მართლა მგონია რომ აი ყოველდღიურად რაღაცა ჩვენ თითქოს აი ამ ტესტებს ვაბარებთ და უფრო მეტი და მეტი მოგვეთხოვება რა, იმიტომ რომ ისეთ რაღაცებს ვეხებით ადამიანებს და ისეთ თემებს, რომ ჩვენ უკვე ეს რაღაც მნიშვნელოვანი გამოცდები, ასე ვთქვათ, გქონდეს ჩაბარებული. მე მართალი რო გითხრა უკვე ვერც ხვდები ეს სხვებისთვის გაკეთდა თუ ჩვენთვის თავისთვისვე გაკეთდა იმიტომ რომ აქ იმდენად კარმული სწრაფი პროცესები მიდის პირადად ჩემთვის რა, იმდენ რაღაცას ვსწავლობ, იმდენი გამოწვევა და რაღაცა რომ ჩემთვისაც აი როგორც აი რაღაცა სადაც უფლის ციხეში რო იყო რა, ადგილი რო მიდიოდნენ და სწრაფ ევოლუციას გადიოდნენ ადამიანები რაღაც აკრალურ ადგილას რა, სწრაფ კარმას. რაღაც ჩემთვის ესეთი ადგილია ეს რა, რო აქ რომ მოდივარ, ის რაღაც თვისებები რომელიც ჩიგნით ან რაღაც არ ჩანს ან მგონია რომ აქ ანუ რაღაც იბუსტება რა და ჩანს ყველაფერი რა ჯგუფური მუშაობით, იმიტომ რომ ვინც ვართ გაერთიანებული, ანუ სული ჯგუფი ვართ გაერთიანებული და ესე უბრალოდ ხალხი არ არის მოსული, რომ აი ეს უბრალოდ კაი აი ეს რაღაცა რა, ბევრ ხალხს მოიყვანს და რაღაცა მაგ კუთხით არა ვართ რა, ესე ვთქვათ გაერთიანებული და ამავდროულად უნდა ვახსენო ალექსანდრეს ჩვენი მეგობრის მხარდაჭერა, რომელიც არ არის იმაზე რომ ის რაღაც ჩვენი სპონსორი ან რაღაც ეს არის ჩვენი მეგობარი, რომელთან ერთადაც ვაკეთებთ ამ რაღაცას და ესეც დაგეგმილი არის სულის დონეზე, მაგრამ და კიდე რაც დავაკვირდი, იცი რომ გარდა იმისა, რომ რაღაცა რო არ გამოგდის, ხელი უნდა გაუშვა. რომც გამოგდის, აი იმ დროსაც მიჯაჭვული არ უნდა იყო იმაზე, რაც გამოგივიდა რა, იმიტომ რომ ღმერთმა იცის რას როგორ აალაგებს რა. ანუ შეიძლება სხვა ფორმით და სხვა რაღაცით გამოვლინდეს მომავალში, ან ეს სივრცე, ან რაღაცა მომავალში ჩვენი ისა, მაგრამ ეს თავარი რაც შენს გაგდა, რაც მე შენგან ვისწავლე, კიდე კარგად რა, ეს არის ურყევი დაჭერა ავთენტურობის იმის რაღაც შეგრძნების, რომ ეს არის სწორი და ეს გასაკეთებელია რა, სულიდან წამოსული იმპულსის დაჭერა ესე მეომრულად რა და ეს თუ სანამ ეს იმპულსი არის, მანამდე ეს მატერია ხო ნებისმიერი ფორმით შეიძლება გადაეწყოს რა. ანუ ილუზორული ბუნება აქვს რა და შეიძლება ესე დაალაგდეს, შეიძლება ისე დაალაგდეს, რაც დაალაგდება იქნება მშვენიერი თავისთავად რა.
რომ გავაგრძელოთ ეს უკვე აქ ეხლა რაც ხდება ან ჩვენ და საკმაოდ ან ყოველდღიურ რეჟიმში დატვირთული პროცესი ამდენ ხალხთან ურთიერთობის და ასე შემდეგ და გარდა იმისა რომ ასტროლოგიურ უკას აკეთებ და კიდე ცალკე ანუ ადამიანთან ურთიერთობა და მათ კარმებთან და ასე შემდეგ ეხლაც უკვე ჩვენთანაც ცენტრში აპირებ ახალი პროექტის გაკეთებას, რომელიც იქნება ისევ რაღაცა მე რაც ახლა გავეცანი, იქიდან გამომდინარე ვიცი რომ ძალიან საინტერესო. დაკავშირებული ასტროლოგიასთან და იმ იოგასთან, რომელიც ჩვენ მე და შენ ერთად ინდოეთში გავიარეთ ის კურსები და რაღაცა ისიც საოცარი გამოცდილებებით და შეგიძლია რომ ორი სიტყვით ან რაღაც თქვა, რომ აი შენ როლს გარდა იმისა, რომ შენ ერთ-ერთი მანიფესტატორი ხარ ამ ცენტრის და ასტროლოგი, კიდე როგორ ხედავ მომავალში აი ცენტრის ფარგლებში და რა პროექტებს გეგმავ ესე თქვა. ხო, ეს პროექტი ნუ ჯერ პირველ რიგში ის რომ როგორც შედგა და რაც თქვი ამ ცენტრზე მართლა საოცრება, რასაც უყურებ ყოველ დღე და ზოგადად რა ენერგეტიკაც არის და ზუსტად ისეთი საოცარი ადამიანები მოდიან და ეს ყველაფერი რაც აქ ხდება ეს პროცესი არის ჩემთვის არ ვიცი ანუ პირადად უდიდესი სიხარულის და ძალიან დიდი ძალის მომტანი კიდე რომ ორმაგად გამყარებულად ვიარო მართლა იმაზე რასაც გრძნობთ და საითაც მივდივართ რა რაც შეეხება ჩემი ჩართულობა აქ და რასაც ხედავ ახლა რეალურად ეს პროექტი რაც ასე ვთქვათ მოვამზადე ძალიან ისეთი ექსპერიმენტული პროექტია, იმიტომ რომ არ ვიცი რეალურად მართლა ეს ევოლუციური ასტროლოგია და ინიოგა ვინმეს თუ ესე დაუსინთეზებია, მაგრამ მე თვითონ ისეთი მერწყულური ადამიანი ვარ და მიყვარს ესეთი რაღაცეები. და მოკლედ ესე იგი ეს იქნება როგორც თქვი ევოლუციური ასტროლოგიის და ინიოგას პრაქტიკის გაერთიანება და ეს არის თვენახევრიანი კურსი და რას ნიშნავს ახლა ხო რომ ანუ თეთრი და შავი მთვარის განკურნება ჩვენ რუკაში ოღონდ არა მარტო მენტალურ დონეზე ანუ სამ დონეზე გავდივართ ჩვენი ან ამ ორი თეთრი და შავი მთვარეს გაცნობიერებას და კურნებას. ეხლა რას ნიშნავს სამ დონეზე, ხო? ესე იგი ის რომ ემოციურ დონეზე, ანუ ფაქტიურად ხა მთვარე რომ ჩვენ ემოციებს წარმოადგენს ვიცი და ზოგადად იმ კურსში ვთქვათ ადამიანები ვინც გაერთიანდებიან ყველას ადამიანის მთვარის მდებარეობებს გამოვიკლევ თეთრი შავი და ნატალური მთვარე ყველას თავისი ბროშურები დაურიგდებათ სადაც ეს თავიანთი კოსმოგრამა ექნებათ და ნუ ინფორმაცია ამ მთვარის შესახებ ზოგადად როგორ ვლინდება და ასე შემდეგ და პლუს ვიმუშავებთ ინიოგას პრაქტიკით უკვე ფიზიკურ დონეზე. ანუ ფიზიკურ დონეზე, ესე იგი ფასციალურ დონეზე ძალიან ბევრი ემოციური ბლოკები გვაქვს ჩვენ ადამიანებს რა. და ზოგადად თვითონ ინიოგაც არის ძალიან მედიტაციური პროცესი, ეს განსხვავებულია აბსოლუტურად, ვთქვათ ჰათჰა და ესეთი უფრო აქტიური იოგის პრაქტიკებისგან, ხო, ვთქვათ როგორც აშტანგა იოგა, ჰათჰა იოგა, ბიკრამ იოგა და ნუ სხვა ვიცით, ხო? და ეს არის როგორ იცი უფრო მედიტაციური, უფრო ხანგრძლივად ვზივართ ასანებში და შესაბამისად უკვე აი რამ სივრცეს ვტოვებთ პრანაიამით და სხვადასხვა კონცენტრაციის ვარჯიშებით შევდივართ უკვე ძალიან სიღრმისეულად ჩვენ იმაში რა ქვია რა, აი ფასციალურ სხეულში და უკვე რაღაც აი იქ უკვე ხდება ემოციური გამონთავისუფლება და ასე შემდეგ ძალიან ისეთი სიღრმისეული პროცესები. ასევე როგორ არის იცი რომ აი თუ ვთქვათ ჰათჰა იოგა ან უფრო young სტილის იოგა მუშაობს კუნთოვან სისტემაზე ეს უფრო მყესებზე და აი შემაერთებელ ქსოვილებზე მუშაობთ რა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია უკვე განსაკუთრებულად ნახე
ემ მოქნილობის მხრივ რა სხეულის ნახეთ ჩვენ თუ ცხოვრების პირველ ეტაპზე ვსწავლობთ სტაბილურობას ხვდები ანუ აი ბავშვობაში და თინეიჯერებში ძალიან ეს გვაქვს მოქნილობა ხო ბუნებრივად და მე უკვე ასაკში უფრო ესეთი სუბუქი ვარჯიშები რომელიც უფრო მე მობილურობაზე და მოქნილობაზე არის რა ორიენტირებული იმიტომ რომ აი ეს ინიანის ბალანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად ინიოგაც მაგიტო ქვია რა რომ არის ეს დაფუძნებული ძველ დაოსურ პრაქტიკებზე და 70-იან წლებში იყო ესეთი პოლზინგი რომელმაც აი ზუსტად თვითონ დაოსურ პრაქტიკებს მისდევდა და ასევე ნუ იოგას ძალიან კარგად იცნობდა და შესაბამისად მან დაასინთეზა ეს ინიოგა და ჩვენც მაშინ ანუ ჩემთვისაც აღმოჩენა იყო ინიოგა იმიტომ რომ მართლა განსაკუთრებულად საინტერესო ფორმაა და ხო გარდა იმისა რომ ემოციურ სხეულზე მუშაობს ძალიან კარგად და ანუ გვეხმარება რომ ასე ვთქვათ პარასიმპათიკური ნერვული სისტემა დავაბალანსოთ გვეხმარება ძალიან აი ამ ვთქვათ სიმშვიდის მოპოვებაში და ასე შემდეგ და ემოციურ სხეულზე ვთქვათ აი ამ გამონთავისუფლება სხვადასხვა ტიპის ემოციების ხო ასევე ანუ თვითონ ძვლის მასასაც ასე ვთქვათ აძლიერებს მყესებს უფრო ძლიერ ელასტიურს ხდის და ზრდის და ასე ვთქვათ უკვე როგორი აი მოქნილობა და აი ნუ რაც უფრო მე ასაკში შედიხარ ხო 40-50 წლის ასაკში ამ ტიპის ვარჯიშები არის უფრო მიზანშეწონილი და ასე ვთქვათ, უფრო შენს ხეულს უფრო მეტ ჰიდრაცია მიდის სახსრებში და ძალიან ბევრი ბენეფიტები აქვს მოკლედ და სარგებელი მოაქვს რა გარდა იმისა, რომ ვთქვათ ემოციურ სხეულს კურნავ ასე ვთქვათ. ანუ ხანგრძლივობა როგორ იქნება? ანუ ეს ივენთის სახით იქნება თუ პრაქტიკის სახით იქნება, რომ ანუ ყოველ კვირის განმავლობაში იქნება რამდენიმე დღე? ანუ ეს ამას ექნება, ესე იგი, ესეთი ფორმა კვირაში 2 დღე იქნება სადაც მაქსიმუმ 2 საათი, 2 საათნახევარი მაქსიმუმ გვექნება შეხვედრა. იქნება ვთქვათ აი ეს ნაწილი, სადაც პატარა ანუ შევეხები ვთქვათ 12-ვე არქეტიპს, ამ თვარის ტრიადის 12-ვე არქეტიპს. თვითონ ვინც იქნება კურსზე დარეგისტრირებული, რა თქმა უნდა, ანუ ყველას როგორც ვთქვი, რომ ექნება თავის რუკასთან წდომა და გავივლით, ვთქვათ, მის რუკაში არსებულ ამ წერტილებს ავხსნით როგორ მუშაობს ესე იგი ნუ შავი მთვარე რო ორი სიტყვით რო შევეხოთ არის ჩვენი თქვათ ჭრდილოვანი ნაწილი ხო რომელზეც მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია თვითშემეცნების გზაზე და შესაბამისად რაღაც პრაქტიკებიც გვექნება როგორ განკურნო როგორ იმუშაო თქვათ ლილითთან და როგორ დაამუშაო თეთრი მთვარის ანუ თეთრი მთვარე არის უკვე სელენა რომელიც არის ჩვენი ასე ვთქვათ კარგი კარმა სად დავაგროვეთ ხო ანუ სულმა სად ანუ სად აქვს კარგი პოტენციალი მფარველობა სად აქვს რა და შესაბამისად ეს ჩვენი ვთქვათ ნეგატიური ვთქვათ იქ ლილიტი არ არის მარტო კარმა ხო იქ არის რაღაცა ჩვენი შიშები ბრაზი ტრავმები და ნუ შესაბამისად ჩვენი ასე ვთქვათ რაღაც სუპერ ძალით ამ ძალით როგორ შეგვიძლია განკურნოთ ჩვენი აი ეს რაღაცა კარმული გამოვლინებები და თქვა დაბალი გამოვლინებები. და ნუ ეს ყველაფერი მე როგორ ვლინდება ვთქვათ ფიზიკურ სხეულში, ვთქვათ ეს იქნება თავიდან რაღაცა ამ თემებზე საუბარი, მე ვივარჯიშებთ და ესეთ რაღაც მედიტაციური პრაქტიკაც გვექნება, მანტრებს ვიმღერებთ და რაღაც ესეთი შეკრული გაკვეთილები. ან სამივე სხეულზე მუშაობით ხო? ან ორივე გამოვლინების, როგორც თეთრი ისე შავი მთვარის, როგორც მენტალურ, ისე ემოციონალურ, ისე ფიზიკურ სხეულზე კი. ესე იგი ეს კურსი იქნება თვენახევრიანი კურსი, რომელიც ინიოგას პრაქტიკას აერთიანებს ევოლუციურ ასტროლოგიასთან.
ეს არის ექსპერიმენტული კურსი, რომელიც ძალიან სიღრმისეულად იმუშავებს ჩვენ ემოციურ სხეულზე, მენტალურ სხეულზე და ინიოგას დახმარებით უკვე ფიზიკურ სხეულზეც. ძალიან საინტერესო პროცესი იქნება ერთად, რომელსაც გავივლით თვენახევრის განმავლობაში, კვირაში 2 ჯერ გვექნება შეხვედრა, 2 შაბათს და 5 შაბათს, აღამოს 8 საათი ავირჩიე, იმიტომ რომ ყველამ რო შეძლოს, ვინც მუშაობს, მაგ ადამიანებმაც რომ მოახერხონ მოსვლა. ჩვენს რუკაში მთვარე განსაკუთრებულ ადგილს იჭერს, იმიტომ რომ მთვარე არის ზოგადად განსაკუთრებულად ქალებისთვისაც, ჩვენი მთელი ფემინური მხარის გამოვლინება და ზოგადად ჩვენი ემოციური, ასტრალური სხეული მართავს მთვარე და მთვარე, ნატალურ მთვარეს განვიხილავთ და ასევე განვიხილავთ ჩვენი თეთრი და შავი მთვარის მდებარეობებს. ეს ასევე დაურიგდება მონაწილეებს ბროშურები, სადაც ყველას ექნება საკუთარი კოსმოგრამა, საკუთარი მთვარის თეთრი და შავი მთვარის მდებარეობა და ასპექტები და ასე შემდეგ ინფორმაცია ამ ნათობებზე. სიღრმისეულად განვიხილავთ რა არის სელენა, რა არის ლილიტი, ანუ ლილიტი კონკრეტულად არის 2 სიტყვით რო შევეხო ჩვენს რუკაში, ესე იგი ჩვენი კარმული, სადაც თქვათ წინაცხოვრებიდან გვაქვს კარმა, შიშები ჩვენი დაგროვილი, ის რაც მოკლედ არ მივიღეთ ჩვენს ფსიქიკაში და რაღაც ქვეცნობიერში გადავისროლეთ, შეიძლება იყოს რაღაცა ჩვენი კონკრეტული რაღაცა მიუღებელი გამოვლინებები, გამოუთქმელი რაღაცა ბრაზი და ასე შემდეგ. რაც უკვე მერე ცხოვრებაში რეალობას გვიმრუდებს და ძალიან ხელს გვიშლის რა და როდესაც თვითშემეცნების გზაზე ვდგებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროცესი, რომ ლილითთან ვიმუშაოთ რა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია. და შესაბამისად ასევე უნიშნულოვანესი ნაწილია თეთრი სელენა, თეთრი მთვარის მდებარეობა, რომელიც არის ჩვენი საუკეთესო გამოვლინება და სად გვაქვს მფარველობა ასევე რა და შესაბამისად განვიხილავთ სახლებს, ასპექტებს, როგორ ვლინდება და როგორ დავამუშაოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სუპერცნობიერებით, ჩვენი ქვეცნობიერი და ინიოგა ამ შემთხვევაში გვეხმარება უკვე ჩავიდეთ ფიზიკურ დონეზე და ფასციალურ დონეზე, აი კუნთოვან, ესე იგი, როდესაც უკვე სიღრმისეულად შევდივართ რა, აი მანდ არის უკვე დაგროვილი ძალიან ღრმა ემოციური იმპრინტები და შესაბამისად ვიმუშავებთ უკვე მათგან თავისუფლებაზე. და შევხედავ თუ წარმატებით ჩაიარა, აუცილებლად მეორე ნაკადსაც დავიწყებ და ავიყვან. ხო, დარწმუნებული ვარ წარმატებით ჩაივლის, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო არის თვითონ ორივე. ძირითადად ლილიტზე არის ხოლმე საუბარის, ანუ შავ მთვარეზე. სელენას თითქოს ანუ დიდ ყურადღებას არ აქცევენ, თუმცა სელენა საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ შეიძლება ხა ინი იყოს და იანი არ იყოს, ხო, ანუ ამ ორივე ბალანსი, ანუ სამივე სხეულში და ამაზე მუშაობა და საინტერესოა. წარმატებებს გისურვებ ამ პროექტში. რა თქმა უნდა, შენ გვერდით ვარ ყველანაირად და ბოლოსკენ რო წავიდეთ, დავასრულოთ ჩვენი საუბარი დღეს. აი მაინც შევეხოთ ეხლა გავიარეთ, დავასრულეთ ეს მზის და მთვარის დაბნელებების კორიდორი და ვნახეთ, რომ საკმაოდ მძიმე კორიდორი იყო. ანუ რამ ადამიანებს ჩვენს და ყველას ძალიან გაუჭირდა ამის გავლა, ესე ვთქვათ რა და ალბათ ყოველი მომდევნო მზის დაბნელებაც კიდევ უფრო რაღაც ინტენსივობას მოუმატებს, იმიტომ რომ ენერგეტიკა ასკარად იზრდება დედამიწაზე, იცვლება ყველაფერი და ასე შემდეგ და აი შენ როგორ უყურებ აი ამ მაინც რომ აი ბოლოსკენ რო ამაზეც ვისაუბროთ, რომ აი ამ გარდამავალ პროცესს, აი რა გამოწვევები ექნება კონკრეტულ ადამიანს, რომელიცაც შეიძლება ახლა დიდად ცნობილი არ იყოს და ნაცნობი არ იყოს რა ის აღწერები ჩვენეული რა, არც ასტროლოგიური, არც ეზოთერული, ესე ვთქვათ, ამ პროცესების. მაგრამ გრძნობს, რომ რაღაცა ხდება განსხვავებული მის თავს ენერგეტიკულ დონეზე, ან შეგრძნების დონეზე, ან უბრალოდ ხასიათის დონეზე.
აი შენ რა რჩევებს მიცევ ესეთ ადამიანს და ზოგადად აი მომავლის პროცესებს, რაც დედამიწა გადის, ამას როგორ უყურებ? მე ამ პროცესებზე არაერთხელ მისაუბრია ჩემ პოდკასტებში, იმიტომ რომ კონკრეტულად ეხლა დედამიწა გადის ძალიან მნიშვნელოვან გარდამტეხ პერიოდს და ზოგადად კოლექტიურად ხდება ცნობიერების ამაღლება და ზუსტად ამ პროცესებში ვართ ძალიან ინტენსიურად ჩვენ ჩართულები და შესაბამისად ფსიქიკური ენერგიები იწევა და უფრო ინტენსიური ხდება და ეს უკვე ავლენს ადამიანებში ზუსტად აი იმ პროცესებს, რასაც აი ზუსტად აი ამ ჩრდილების ამოსვლა, ნეგატივის ამოსვლა, აგრესიის ამოსვლა და გაუცნობიერებლად ადამიანები რაღაცნაირად უფრო გაღიზიანებულები არიან, თითქოს უფრო რაღაცა ძველი წყენები ახსენდებათ, რაღაც აგრესია ამოდის და ყველას ურჩევ, რა თქმა უნდა, რომ უფრო მეტად ანუ გაორმაგონ თვითშემეცნების პროცესი. ზოგადად მთელი ჩემი მუშაობაც, ბლოგიც და ასე შემდეგ ეძღვნება იმას, რომ თვითშემეცნების პროცესი გავამარტივო ადამიანებისთვის და ხელმისაწვდომი გავხადო. და ზოგადად ეხლა რაც ეს უნიშნელოვანესი ტრანზიტი, რომელიც ნეპტუნის ინგრესია მოხდა ვერძში, დაიწყო ახალი 165 წლიანი ციკლი, რომელიც ფაქტიურად სულიერ თემებს უფრო და უფრო კიდე გააქტიურებს. და ზოგადად ეს ღერძი, რაზეც დაბნელებები ხდება და წელიწადნახევრის განმავლობაში მოხდება, ზუსტად ქალწული თევზების ღერძია და აღმავალ თევზებს, ანუ კოლექტიურადაც სულიერებისკენ, თვითჩაღრმავებისკენ, თვითშემეცნებისკენ მოგვიწოდებს კოლექტიური ენერგიებიც რა და შესაბამისად მეც იგივეს ურჩევ ადამიანებს, რომ რაც შეიძლება მეტი დრო დაუთმონ საკუთარ თავს, თვითშემეცნებას და აი რაღაცნაირად სამყაროს კანონები გამოიკვლიონ, დასვან კითხვები, რომ რატო ხდება, რაც ხდება, როგორ ხდება, როგორ არის მოწყობილი სამყარო და აი რაღაცნაირად აქედან გაყვნენ, ხო, აი რაღაც 7 კოსმიური კანონი, რაზეც ვსაუბრობთ ხოლმე, ხო, ქიბალიონი, რაც არის, აი მაკედან რო დაიწყო და უბრალოდ ჩაუღრმავდე და მიყვე ეს იქნება ჩემი რჩევა ამ პროცესებში რაც დაგვხდა. და ეს მსგავსი ცენტრები და ეს ცენტრი ზუსტად მაგას ემსახურება, რომ გარდამავალ ეპოქაში, როდესაც მარტო შეიძლება ადამიანს ძალიან უჭირდეს, ანუ ჯგუფურად მუშაობა, მით უმეტეს მერწყული კოლექტიური ამაღლების ნიშანი არის და ჯგუფური მუშაობის არის დახმარება ამ გზაზე ძალიან ძლიერი, იმიტომ რომ რაც ერთი ადამიანს უჭირს, ბევრთან ერთად ეს ხდება ბევრად უფრო ადვილი და სახალისოც, ესე ვთქვათ, რომ გამოვიდეს. რა თქმა უნდა. და თავარი ჩემთვის არის, რომ ჩვენ ერთად ვართ გუნდი, ჯგუფი, რომელიც ამაზე მუშაობთ და ეს აი იმხელა ჩემთვის პატივიც არის და იმხელა ენერგეტიკას ვგრძნობ ამ ყველაფერში, რომ რა ფორმითაც არ უნდა ვიყოთ, ჩვენ მაინც იმ იდეალებს, რაც ჩვენში არსებობს, მაინც დავამიწებთ და აი ეს შეუპოვრობა და ამ შეუპოვრობისთვის და აი ამ ხედვისთვის, რაც ჩვენ გაქვს, ამისთვის მადლობა მინდა გადაგიხადო გადაცემის ბოლოს და მიხარია, რომ ერთად ვართ ამ პროექტში და ვაგრძელებთ იმას, რაც იმ ყველაფრის ჩამოტვირთვას მატერიაში, რისიც მართლა გვწამს ყველას ერთად, ჯგუფს, სული ჯგუფს, რომელიც ვართ შენ სივრცეში. მადლობა. დიდი მადლობა შენც და იმედია, რომ ანუ ყველა ადამიანი ვინც აქ მოვა, გონია რომ აი ზუსტად აი ამ მუხტს, რაც ჩვენ აქ არის და ზოგადად ამას ვატარებთ და რაც ხორციელდება აქ, თვითონაც ძალიან შეუმსუბუქებს თავის გზაზე ამ პროცესებს და ყოველთვის მე თვითონაც რუკას რო უკეთებ ხოლმე ადამიანებს უმაგას ვამბობ, რომ იცოდეთ რომ მარტო არ ხართ რა და ყოველს მაგას ვეტყვი, რომ ეხლა ვინც ამ პროცესსგან ნუ გეშინიათ, მარტო არ ხართ, მოდით ჩვენთან და ერთად გავივლით ამ ყოველფერს. კიდე ბევრი ისტორია, რომლის მოყოლა შესაძლებელი არის, ნინოს პირად გამოცდილებებზე, ბევრი რამეა, რომელს უბრალოდ საკრალურობიდან გამომდინარე ვერ მოვყვები, შენი გადასაწყვეტია, როდეს მე თუ გააზიარებ, თუმცა, ანუ აი
თუ როდისმე დავწერ წიგნს, როგორც გურჯიევმა შეხვედრა საოცარ ადამიანებთან, სადაც გაზიარებული არის მისი ესეთ გამოცდილება ეს ადამიანი, რომელმაც ანუ ეს მატრიცის თუ მატერიის კანონების ცოტა გადაღუნვაში და შეცვლაში რაღაც დაეხმარენ და დაანახეს, რომ ეგ შესაძლებელია, ერთ-ერთი ადამიანი ნამდვილად შენ იქნები, რომელზეც ჩემ რაღაცას ჩემ მოსაზრებებს და კიდე რაღაც დაკვირვებებს აღწერ, იმიტომ რომ ჩემ შეცვლაში ხედვის პარადიგმის, ანუ ძალიან დიდი როლი მიგიწვის და ამისთვის მადლობა მინდა გითხრათ. ძალიან დიდი მადლობა ნიკა და ჩემთვისაც ძალიან დიდი ბედნიერება შენთან ერთად ამ გზაზე სიარული და ერთმანეთს ვაძლიერებთ და მთლიანად გუნდი ვინც ვართ აქ მართლა მგონია რომ შემთხვევით არც ერთი ადამიანი არ ვართ და წინ არის მოკლედ ყველაფერი და მადლობა. მადლობა.